მოგესალმებით მეგობრებო. ეთერშია პროექტი ვერიტას. მე მისი წამყვანი ირაკლი მეფარიშვილი დღეს გთავაზობთ კორნელი კაკაჩიას. სალამი ბატონო კორნელი. მოგესალმებით. მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხართ. და ბატონი კორნელი გახლავთ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი. ჩვენ შევარჩიეთ სადისკუსიო თემად ტრამპის საგარეო პოლიტიკა, არსებული საგარეო პოლიტიკური გამოწვევები. და ამ კონტექსტში ალბათ ჩვენ შევეხებით ჩვენ საგარეო პოლიტიკასაც ამ კონტექსტში კონკრეტულად სად არის, სად ვართ ჩვენ და რა გამოწვევები გვაქვს, ხო? ბატონო კორნელი, ტრამპის საგარეო პოლიტიკა რო შევაფასოთ, ალბათ ჩემი აზრით ჯერ უპირიანი იქნება მისი პირველი ვადის საგარეო პოლიტიკის ზოგადი სურათი დამახასიათებელი პირობები რო დავახასიათოთ. თითქოს და ისეთი პოლიტიკით აისახა მისი საგარეო პოლიტიკური სტილი, როგორც არის იზოლაციონიზმი. America first, please, ხო? მაგრამ ამას რაღაცა ხან ქაოსური და რაღაც არათანმიმდევრული ხასიათის ჰქონდა. მოდი აბა თქვენ დაახასიათეთ და მე შემოგვიყვებით ამ დისკუსიაში. როგორ იყო პირველი ვადის საგარეო პოლიტიკა? ხო, პირველ რიგში ალბათ როცა ტრამპი მოვიდა, ასე თქვა, პირველი ვადით, მისთვის ახალი იყო თვითონ ეს მმართველობის ასე თქვათ თვითონ სისტემა, მან ზუსტად არ იცოდა კონკრეტულად ვის უნდა დაყრდნობა, ამიტომ იყო ხშირად პერეტრუბაციები მის ადმინისტრაციაში, ის ჯერ ვერ გაერკვა მაგალითად დაყრდნობა თუ არა რესპუბლიკურ პარტიას და საერთოდ კადრების საკითხში ხშირად ეყრდნობა სახელმწიფო დეპარტამენტს, განსხვავებით თქვა დღევანდელი სიტუაციისგან, როცა მას უკვე ჩამოყალიბებული აქვს და წინასწარ იცოდა თქვა რა ხალხს მოიყვანდა სხვადასხვა თანამდებობებზე და ბუნებრივია ეს აისახა საგარეო პოლიტიკაშიც, რა თქმა უნდა, იქ პირველი კონტურები გამოჩნდა, რომ მან გარკვეულწილად რაღაც რევიზია მოახდინა, თქვა ტრადიციული საგარეო პოლიტიკის შეერთებული შტატების და ნუ ეს იზოლაციონისტური ფრთა, რომელიც ყოველთვის არსებობდა თქვა ამერიკის თქვა საგარეო პოლიტიკაში, თითქოს გამოაღვიძა, თუმცა სიმართლე რომ თქვა მან ვერ მოასწრო, როგორც დღეს თვითონ ამბობს, თქვა ბოლომდე მიეყვანა ეს საგარეო პოლიტიკა და ნუ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც თქვა იგივე ტრამპის მხარდაჭერები ამბობდნენ, თქვა იგივე საუბრობენ deep state-ზე და თქვა ამ სხვადასხვა ასე თქვა წინააღმდეგობებზე, ისინი მაინც ასე თქვა ჩათვალეს, რომ თვითონ სახელმწიფო სტრუქტურებმა, იგივე ინსტიტუტებმა, სახელმწიფო დეპარტამენტმა და ბიუროკრატიამ ზოგადად წინააღმდეგობა გაუწია და აქედან გამომდინარე მან ჩათვალა, რომ თლად ბოლომდე ვერ ასე თქვა განახორციელა ის საგარეო პოლიტიკა, ის პრიორიტეტები, რომელიც მას ჰქონდა, თუმცა თუ მთლიანად გადავხედავთ, ეს პირველად მოხდა, რომ მან შემოიტანა გარკვეული რაღაც ყევები ტრანსატლანტიკური ურთიერთობებში, იგივე დაიძაბა ურთიერთობები ევროპასთან, დაიძაბა ასე თქვა განსხვავებით მაგალითად რუსეთის მიმართ, მან დაარღვია ეგრეთ წოდებული რაღაც რესპუბლიკელების თქვა იგივე თუ ტრადიციულ ხედვას გადავავალებ თვალს, ყოველთვის რესპუბლიკელები იყვნენ, თქვა რეიგანი და დაწყებული და მანამდეც ყოველთვის თქვა რუსეთის და საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ და მან ესე თქვა ნუ მისი ასე თქვა უფრო აქცენტები გააკეთა ჩინეთზე, დღესაც ესეა და ნუ რუსეთი ასე თქვა მაინც ითვლებოდა თქვა მეორე ხარისხოვან მეტოქედ და ნუ გამომდინარე მისი ეს იდეოლოგიური მწამსი რომ ირანის მიმართ ასე თქვა მას აქვს სპეციალური დამოკიდებულება, ისრაელის მიმართ მაშინაც ჰქონდა და ეს გამოჩნდა, თუმცა მთლიანობაში რო თქვა მან მაინც ვერ განახორციელა ესეთი ყევები არ იყო, ეხლა რაღაც ყევები იყო, მაგრამ მან ვერ განახორციელა რაღაც რევოლუციური არ იყო ეს, განსხვავებით თქვა დღევანდელი სიტუაციისგან, იმიტომ რომ დღეს მას უკვე ეს დაანონსებული აქვს და მან ეს ვალდებულებაც აიღო საკუთარი არჩევლების წინაშე და ჩვენ ხედავთ რომ აი თქვა თუნდაც იგივე პირველი დღეების განმავლობაში როგორც ცდილობს ის რომ რაღაც ყოველ შემთხვევაში თავისი არჩევლის წინაშე გაამართლოს და გადადგა ისეთი ნაბიჯები რომელიც ცოტა არატრადიციულია თქვა ამერიკული დიპლომატიისთვის და ხანდახან იქნება ის შთაბეჭდილება რომ ის არყევს აი ასე თქვა წესებზე დამყარებულ საერთაშორისო სისტემას რომელსაც ჩვენ შევეჩვია და რომლის ერთ-ერთი ძირითადი ასე თქვა გარანტი იყო შეერთებული შტატები დაწყებული უდრო ვილსონის პერიოდიდან და ნუ ეხლა ძალიან ბევრი შეკითხვა არის თუ სანამდე შეიძლება ეს პოლიტიკა მიიყვანოს შეერთებული შტატები, იმიტომ რომ
იმ ტემპებს თუ გადავხედავთ, რაც ახლა დღეს ხდება, მან სხვადასხვა დაძაბა ურთიერთობა უკვე უახლოეს მოკავშირეებთან, თქო, ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ შეიძლება და ესეთი ურთიერთობა ყოფილიყო, თქო, კანადასა და შეერთებულ შტატებს შორის. ნუ ფაქტურად ითვლებოდა, რომ ესენი იყვნენ ძალიან უახლოესი სტრატეგიული მოკავშირეები, დღემდე არიან, თუმცა ეს გარკვეული რაღაც აი ეს დაძაბულობა შემოიტანა მისმა განცხადებებმა, ასევე პანამასთან დაკავშირებით, იგივე გრენლანდიასთან დაკავშირებით და აქ ლაპარაკი არის დანიაზე, რომელიც ნატოს ერთ-ერთი ერთგული წევრი არის. ანუ რეალურად ესე იგი მას შემოაქვს ტრანსაქციონალური საგარეო პოლიტიკა, რომელიც რაღაცნაირად არყევს აი ეს ფასეულობებზე დაყრდნილ საგარეო პოლიტიკას, რომელსაც მიყვებოდა დასავლეთთან შორის. ეს მისმას ეს ფასეულობითი სისტემა. აი მე საგარეო პოლიტიკის ანალიტიკოსი ვარ მეც და გარკვეულწილად ამერიკის საერთაშორისო სისტემა, რომელიც მან შემოგთავაზა, გარკვეულ იდეალებზე დგას. ეს იდეალები ყოველთვის არ არის ისეთ პრაქტიკულ ანგარიშებზე წარმოდგენილი, რომელიც შეიძლება რაღაც ან რეალ პოლიტიკაში იყოს ასახული, ან გარკვეულ პრაქტიკულ მოგებაში, ან ციფრებში, მოწყვლად ციფრებში იყოს ასახული. თუ ასეთ მოწყვლად ციფრებში ჩვენ ვეძებთ ამერიკის შეერთებული შტატების მოტივებს, ძალიან ბევრი დახმარება, მათ შორის USAID-ის პროგრამა, რომელიც შეაჩერა ახლა. ესეთი პრაქტიკული მოწყვლადი შედეგები მას ამერიკის შეერთებული შტატებისთვის რა უნდა გქონდეს, თუ არა ისევ იდეალიზმი. და ამ იდეალიზმის რყევით და თითქოს და უფრო ბიზნესმენის თვალით და ბიზნესმენის მიდგომით წარმოდგენილ საგარეო პოლიტიკაში ჩვენ რაღაცა ძალიან სერიოზული რაღაცა გამოწვევების წინაშე ვართ და ამ გამოწვევების წინაშე თლად ესეთი რაღაცა დამამშვიდებელი ერთგვარი რაღაცა კონტექსტი არ აქვს, იმიტომ რომ წინა ადმინისტრაციის როდესაც ესეთი რყევებში შევიდა მას არ ქონდა რაღაცა კონკრეტული შედეგები, ეს ქაოტური იყო, აი მაშინაც ხო ქონდა ნატოს წევრებთანაც ზუსტად იგივე ესეთი დამოკიდებულება, მაგრამ არსებითად აი ამ პოლიტიკამ არაფერი არ შეცვალა სერიოზულად, მაგრამ აი ეს სიტყვები მოკლევადიანი რაღაცა თითქოს და განცხადებები ყოველგვარი შედეგების გარეშე. ეხლაც იგივე მდგომარეობა გვაქვს ჩვენ. აი ამ რყევებში ეს უფრო პოკერის ენაზე რაღაცა ბლეფია თუ თამაშია. ძალიან ბევრს ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანებს, რომელსაც რაღაც იმედი უნდა რომ ნახოს მის და რაღაც რაციონალიზმი მის საგარეო პოლიტიკის ამ პოსტულატებში, უნდა რომ დაინახოს, რომ ეს ბლეფია და ეს მხოლოდ ასე თქვა აი ამორჩევლებისკენ გადადგმული პირველი ნაბიჯებია და შემდეგ ასე თქვა მაინც გაიმარჯვებს რაღაც საღი აზრი და ამერიკის თქვა იგივე პოლიტიკური ინსტიტუტები მოახერხებენ მის მორჯულებას, ასე თქვა და ნუ დაიყოლიებენ და თქვა იმ ძირითადი პრინციპების გარშემო გაერთიანდება თქვა მისი საგარეო პოლიტიკის პრინციპები, როგორც აქამდე იყო, მაგრამ ეს არ იქნება ადვილი, იმიტომ რომ მან მართლა ისეთი ხალხი შემოიკრიბა, რომელთაც მართლა ჯერა რომ რყევა ჭირდება ამ სისტემას და საერთოდ ძირფესვიანი გადასხვაფერება, მათ შორის იგივე USAID-თან დაკავშირებით, იგივე ეროვნული ინტერესების გაგება, ცოტა სხვანაირად ესმის. სხვა საკითხია ეს რამდენად მომგებიანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამერიკელი პოლიტოლოგი და ექსპერტი უკვე შეშფოთებულია აი ამ ურთიერთობით, იმიტომ რომ ხანდახან, ესე იგი ჩვენ რო ხარ არ ვიცოდეთ, აი ვინ აკეთებს ამ განცხადებას და უბრალოდ აი ვიღაცა მოისმინოს, ხო? შეიძლება იფიქროთ, რომ აი მე-19 საუკუნის რაღაც იმპერიალისტური სახელმწიფოს რომელიღაცა ლიდერი საუბრობს, ხო? და ეს ძალიან ბევრს აშფოთებს ამერიკაში, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე გარეთაც, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის ენა, რომელიც უნდა გაიგონ მაგალითად სხვა ავტორიტარულმა სახელმწიფოებმა, რუსეთმა, ჩინეთმა, კიდე სხვაებმა, რომლებიცაც ეს რეალ პოლიტიკა და ძალისმიერი პოლიტიკა, რომელიც ჩვენ მიგვაჩნდა და სხვადასხვა შეერთებული შტატები და მისი პოლიტიკური კლასი და ელიტა იყო ერთ-ერთი, ასე თქვა, დამფუძნებელი ამ რბილი ძალის კონცეფციის, ხო, ჯოზეფ ნაიდან დაწყებული და სხვაები დამთავრებული და შემდეგ არათურბილი ძალა მე იყო სხვადასხვა, ასე თქვა, ჩაიშალა ხო რაღაც ბასრი ძალა, ხისტი ძალა, მთელი რაღაცები და ეხლა აღმოჩნდა რომ ეს ყველაფერი უმნიშვნელოა და ჩვენ უბრუნდებით ისევ ამ რეალ პოლიტიკას და ნუ რა გასაგებია რომ ეს არის პირველ რიგში ბიზნესმენი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია თუ როგორ იქნება მის მიერ ინტერპრეტირებული ამერიკის ეროვნული ინტერესები და აი აქ არის სპეციალური ესე განსაკუთრებით მისაქცევი ყურადღება, იმიტომ რომ ერთი არის მას როგორ ისმის და მის გუნდს და რეალურად რა არის, იმიტომ რომ ხანდახან აი ციფრების რახარუხის უკან შეიძლება იმალება, კი ბატონო, შეიძლება თქვა ამერიკა კარგავს ბაზრებს სხვაგან, ხო, მაგრამ ის ამავე დროს ეს არ არის ესე ნულოვანჯამიანი თამაში, ხო? შენ რაღაცას რო კარგავ, რაღაცას იღებ, ხო?
იგივე თქვათ ეს სატარიფო პოლიტიკის წარმოება თქვათ იგივე სტრატეგიული მოკავშირეების და სხვა სახელმწიფოების და მათი დასჯა შეიძლება გარკვეულწილად რაღაც პერიოდში გაამართლოს, მაგრამ ამან შეიძლება თან რისკებთან არის დაკავშირებული, როგორც სპეციალისტები ამბობენ, ამან შეიძლება ვერ მოიტანოს ის შედეგი, რომელსაც ელოდება, რომ რაღაცი ქარხნები გაიხსნება ამერიკაში და დასაქმდება მუშახელი და ეს ამერიკის ეკონომიკას რაღაც შეიძლება გარკვეულ ეტაპზე ამას მოკლევადიანი შედეგი ჰქონდეს, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ამას აქვს თავისი უკუ ეფექტებიც, ხო? იმიტომ რომ თუ თქვათ იგივე მუშახელი, თქვათ იგივე ემიგრანტების გააყარა, ხო? თან მithumetes ამ სახით როგორც ეს ხდება, პირველ რიგში იმიჯს საერთაშორისო შეერთებულ შტატებს საკმაოდ არყევს, ქვეყნის შიგნითაც არყევს, იმიტომ რომ და ამას ექნება გარკვეული ფასი. ზუსტად ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც ერთი წლის შემდეგ ჩვენ უკვე გვეცოდინება თუ რა ზიანი შეიძლება მოიტანოს აი ამ ტიპის საგარეო პოლიტიკამ, მაგრამ აქ არის ერთი კიდე მნიშვნელოვანი საკითხი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც მას იცნობს და მის გარემოცვაში ტრიალებს, მათ მაინც გონიათ, რომ და თვითონ ტრამპი დარწმუნებულია და განსაკუთრებით უკრაინის კონფლიქტი იქნება ალბათ პირველი ეს ლიტმუსის, რა ქვია, ტესტივით, ხო, ქაღალდი, თუ როგორ შეძლებს ის ამ კონფლიქტის მოგვარებას. ყოველ შემთხვევაში მან ეს გაპირება გასცა, გასაგებია ხა ჩვენ არავის არ გჯეროდა ის რომ რამდენიმე თვეში როგორც ამბობდა მოგვარებდა ამ პრობლემას და რუსეთს დასვამდა მოლაპარაკებს მაგიდასთან, მაგრამ თუ მან ეს ვერ მოაგვარა და ასევე მნიშვნელოვანია როგორ მოაგვარებს ეს თუ თქვა უკრაინა შეინარჩუნებს ამ ტერიტორიებს და ამის აქედან გამომდინარე მას მისა ეს თქვა ლეგასი როგორ არის ქართულად აი მემკვიდრეობაც ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი შეიძლება კონდეს და მას არ უნდა და ყველა ამბობს ვინც მას იცნობს რომ მას არ უნდა გამოჩნდეს როგორც სუსტი პრეზიდენტი და აქედან გამომდინარე იმედი აქვს კიდე რომ აი და მას ასევე როგორც ამბობენ უნდა რომ რაღაცნაირად აი ისტორიაში შევიდეს როგორც შვიდობის მყოფელი რომელმაც შეძლო არ ვიცი რაღაც შვიდობის შენარჩუნება და ნუ ასე შემდეგ და ხა რამდენად გამოუვა მით უმეტეს აი ასეთი ხისტი საგარეო პოლიტიკის წარმოებაში იმიტომ რომ ეს ერთი მხრივ სატყუ არ არის იმიტომ რომ ეს ხისტი საგარეო პოლიტიკას აწარმოებს შეიძლება სადღაც გაგივიდეს მაგალითად როგორც გავიდა კოლუმბიასთან არ ვიცი ვიღაცებთან მაგრამ საბოლოოდ შემდეგ ამას გარკვეული რისკებიც ახლავს მაგრამ აქ ჩვენ ასევე უნდა მივადევნოთ თვალყური თუ მისი გარემოცვა როგორ იქნება და შემაკავებელი ძალა ამერიკული ბიუროკრატიის, იმიტომ რომ ერთი არის თქვათ მისი პირადი რიტორიკა და მეორე არის შემდეგ შედეგებიდან გამომდინარე რა შედეგებს მოიტანს და შემდეგ თვითონ ის ბიუროკრატია და მისი გარემოცვა რამდენად შეძლებს მის დარწმუნებას თუ რა მიმუშავა ამ პრინციპებიდან, იმიტომ რომ ერთი არის რაღაც თქვათ შეიძლება ხალხზე დაწერილი ძალიან კარგად ჩენდეს საარჩევნო, მაგრამ მეორე არის რეალური პოლიტიკა განხორციელების დროს ის შეიძლება შეიცვალოს და ხშირად მომხდარა ის, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ რომ ტრამპის საგარეო პოლიტიკამ უკვე შემოიტანა ეს დაძაბულობა იგივე ევროკავშირთან ურთიერთობებში არყევს ამ ძირითად ასე თქვათ რაღაც ფუძემდებულ პრინციპებს და ამიტომაც არის ეს ძალიან დიდ გაურკვევლობას წარმოშობს და თვითონ მისი პიროვნებაც გამომდინარე არაპროგნოზირებადია აი თქვათ ნდობას არ იწვევს ძალიან ბევრში ეხლა მისი აზროვნების ტიპი დაახლოებით და კიდე მისი ერთი თანამებრძოლი რომელიც ასევე გამოჩენილი პიროვნება არის ძალიან საინტერესო და უცნაური და უპრეცედენტო შეიძლება ითქვას ისტორიაშიც ეს არის მასკი ხო ელონ მასკი რომელიც ორივე აქვს აი ამ საერთაშორისო პოლიტიკის და პოლიტიკის მიმართ ჩემი დაკვირვებით სწორედ ესეთი ბიზნესმენის მიდგომა და იდეალიზმის და აი ამ შინაგანი კონსისტენციის აბსოლუტური ვერ გაგებ ეს არის დაახლოებით იგივე რომ ადამიანმა ამოიკითხო რაღაცა მზარეულის სიგნიდან როგორ მზადდება კერძი ყველაფერი ვითომ ისე გააკეთო მაგრამ ცხადი არ გამოგივა ისეთი კერძი როგორიც გამოუვა პროფესიონალ შეფ მზარეულს ხო აი რაღაცა თითქოს ამდაგვარი აი რაღაცა ესმით რა თქმა უნდა რაღაც საკითხში ძალიან კომპეტენტურები არიან ალბათ ისეთი კომპეტენციის რომელიც შეიძლება უპრეცედენტოც არის რაღაცა გაგებით მაგრამ აქ ამ მიმართულებაში როგორც არის პოლიტიკის ინტერპრეტაცია ისეთი ოდიოზურ ფიგურებზე ფსონის დადება როგორც არის ორბანი რაღაცა ოდიოზური იდეების მათ შორის აი რატომ მიეცა თანამედროვე სამყაროს და ჩვენ როცა იმედი გვაქვს რომ რაციოს წყარო ძირითადად ამერიკის შეერთებული შტატები უნდა იყოს ასეთი ოდიოზური იდეების განხორციელების და ოდიოზური ლიდერების წარმოდგენის საშუალება რა მოამწიფა ესეთი ვითარება და რა საფრთხეს გვექმნის ახლა ეს აი ტრამპი და შემდეგ მასკის ტანდემი
ანუ პირველ რიგში ალბათ მე მაინც გონია რომ ეს ტანდემი დიდხანს ვერ გაძლევს ერთად, იმიტომ რომ მათი ეგოები და იმდენად დიდია და იმდენად განსხვავებული, რომ ეს უბრალოდ დროის საკითხია, როდის ჩამოშორდება მას კი ამ პროცესს, მაგრამ ჯერჯერობით ისინი ერთად არიან და მათ ბევრი საერთო აქვთ. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ პირველ რიგში რამაც ხელი შეუწყო, თქვა იგივე ამ მემარჯვენე პოპულიზმის თუ რავი და იგივე ტრამპის ფენომენის ასე ვთქვათ პოპულარიზებას, ეს არის და არა მარტო ამ ქვეყანაში ეს პრობლემა, იგივე ხედავთ ჩვენ გერმანიაში, სხვა ევროპის ქვეყნებში, ასე ვთქვათ მემარჯვენე საფრანგეთშიც მემარჯვენე პოპულიზმის აღზევება, ნაწილობრივ ეს გამოწვეულია ფრუსტრაციით, რომელიც გაუჩნდა ამომრჩევლებს ეგრეთ წოდებული კლასიკური ლიბერალური პარტიების მიმართ და ამ პარტიებმა და მათმა ლიდერებმა ვერ მოახერხეს და უბრალოდ ვერ მოისმინეს ის ჩივილები, რომელიც ჰქონდათ ამომრჩევლებს ბოლო აწლეულობის განმავლობაში და აი ამ პარტიებმა მიუხედავად მათი ოდიოზურობისა და ხანდახან შეიძლება არც კი იფიქრა, მაგალითად 15-20 წლის უკან ალბათ ვერავინ ვერც კი გაიფიქრებდა, რომ ტრამპის ტიპის ადამიანს ჰქონდა რამე შანსი თქვა ამერიკის პოლიტიკაში, მაგრამ დღეს ეს რეალობაა, იმიტომ რომ აი ამ ხალხს გაუჩნდა პროტესტი, ანუ ფაქტიურად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ის იყო, რომ ელიტები, აი ეს დავარქვათ ამას ლიბერალური იქნება თუ რაღაც, ფაქტიურად არ უსმენენ ხალხს და აი ამან გამოიწვია ის, რომ აი ეს პროტესტი გრძნობა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს მეთოდები მოძველდა, ხო, ეს თქვა იგივე ამორჩევლებთან ანგარიშვალდებულობის რაღაცები შეიცვალა და ფაქტიურად ელიტები უკვე აღარ უსმენდნენ აი ამ ხალხის წუხილს და აქედან გამომდინარე ხალხს გაუჩნდა ეს პროტესტი გრძნობა და ხშირად ის თქვა აი ამ სხვადასხვა თქვა იგივე ალტერნატიული ტიპის პარტიებს იმიტომ კი არ აძლევს, რომ მაინც და მაინც ეს მოსწონს და მისი მესიჯები და მოგწონს, მაგრამ ამით თითქოს სჯის აი იმ მეინსტრიმულ პარტიებს გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ უსმენენ მათ და ხშირად მაგალითად ხდებოდა ეს ან როგორც ევროპაში ისევე სხვაგან მაგალითად, რომ ამა თუ იმ პარტიას ყავს თავის ტრადიციული ამორჩეველი, მაგრამ შემდეგ პირდება თქვა არჩევნების დროს ერთს და შემდეგ რეალურად აკეთებს სხვას. მაგალითად კარგი მაგალითია ხა გერმანიაში რაც ხდება, ქრისტიან-დემოკრატიული პარტია, რომელიც სავარაუდოდ ალბათ გაიმარჯვებს ამ არჩევნებში, ესე იგი უკვე დაანონსდა, რომ მაგალითად მათმა ლიდერმა განაცხადა, რომ არ არის გამორიცხული, რომ მათ კოალიცია შეკრა AfD-სთან, ანუ ერთ-ერთ თქვა მემარჯვენე ტიპის პოლიტიკურ, რომელიც იყო წარმოუდგენელი ტაბუდადებული საკითხი და აი ეს უკვე არ უვევს აი ამ ტრადიციულ, ასე ვთქვათ, აი ამ რა ქვია, თვითონ ამომრჩევლებთან იმას და ძალიან ბევრი ხა ხედავთ, რომ ათასობით ხალხი გამოდის, ხო? და აი ესეთმა პოლიტიკამ თლიანობაში მიიყვანა ის, რომ აი ხალხი უკვე და მით უმეტეს რომ იყო ესეთ საკითხები, რომელიც მიჩქმალული იყო და რომელსაც არ სურდათ, ხო, აი ამ სხვადასხვა ლიდერებს საუბარი და აქედან გამომდინარე წამოვიდა ეს ალტერნატიული, ასე ვთქვათ, ლიდერების მოსმენა და ამით თითქოს აი ეს ამომრჩევლის რაღაც ნაწილი სჯის აი ამ ელიტებს, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ისინი არ უსმენდნენ მათ მოთხოვნებს და აი ეს არის ასე ვთქვათ, ნუ ამის გარდა კიდევ სხვადასხვა უამრავი სოციალურ-ეკონომიკური კიდე სხვა ტიპის მიზეზები არსებობს, ფსიქოლოგიური მათ შორის და სხვა ტიპის, მაგრამ ნუ ერთ-ერთი მაინც ძირითადად ითვლება, რომ ესეც იყო ერთ-ერთი ფაქტორი, რომელმაც ხელი შეუწყო იგივე ტრამპიზმის და ასევე იგივე ტრამპმა როგორ ფაქტიურად დაეუფლა ეს რესპუბლიკურ პარტიას, ხო, ერთი ადამიანი და ახლა მაგალითად რეიგანის ტიპის რესპუბლიკელებისთვის წარმოუდგენელია, დღესაც ისინი ოპოზიციაში არიან, ხო, დღეს ზომიერი რესპუბლიკელები, თქვათ, მათთვის ეს მიუღებელი იყო, მაგრამ ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც ბოლო პერიოდში საკმაოდ მოდებული იყო ყველგან, ეს არის პოლიტიკის ოლიგარქიზაცია და აი ამის კარგი მაგალითია იგივე დღეს რასაც ხედავთ, ხო, მაგალითად ტრამპის ირგვლივ ვინც არიან შეკრებილები, ეს არის ამერიკელი ოლიგარქები და ჩვენ როცა საუბრობთ ჩვენს ოლიგარქებზე, არ წარმოვიდგინოთ, რომ ეს სერიოზული პრობლემა იქნება ამერიკისთვისაც, იმიტომ რომ ამერიკას მანამდეც არ აკლდა ოლიგარქი, მაგრამ ეს პირდაპირ როცა ასე თქვა ეს ოლიგარქები მოდიან და მათ აქვთ საკუთარი რაღაც პიროვნული ინტერესები, ხო, და ამაზე უკვე წერენ მათ შორის მასკთან დაკავშირებით კიდე სხვებთან და ეს არის ერთ-ერთი სოფლიოში ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანები, რომლებსაც გავლენები აქვთ იგივე სოციალურ ქსელებში იქნება სხვა რაღაცა, ამას შეიძლება სერიოზული პრობლემები წარმოშოს და ნუ ამას ალბათ უახლოეს ხანში უფრო ნათლად ნახავთ, იმიტომ რომ ეს არ არის ასე თქვა ჩვეულებრივი ესე მდიდარი ადამიანები და აქედან გამომდინარე ხშირად იბადება შეკითხვა, რომ აი ეს ეროვნული ინტერესები, რომლებიც როგორც ესმის ტრამპს, ეს იქნება ნამდვილად თქვათ ხალხის ინტერესებზე თუ ეს იქნება რაღაცნაირად მორგებული აი ამ თქვათ ელიტების და აი იგივე მათ შორის რიტორიკას თუ დავაკვირდებით, ხო, ძალიან განიცადეს მაგალითად აი ჩინელებმა რო გამოიგონეს ახლა ეს რაღაც აი ტექნოლოგიებზე და რაღაცებზე, ამაზე რეაქციები ამაზე უფრო მწარე რეაქციები აქვს ვიდრე სხვა რაღაცებზე, ხო, ანუ ეს ნიშნავს, რომ მესმის რომ ბიზნესებიდან მოდის და გასაგებია, მაგრამ აი ამიტომ არის მნიშვნელოვანი აი ეროვნულ ინტერესებში რა იგულისხმება,
ეს იქნება გარკვეულწილად რაღაცა ოლიგარქებზე მორგებული დღის წესრიგი თუ ეს იქნება მართლა თქვა იგივე საზოგადოებაზე მორგებული და სხვა რაღაცა. შეიძლება არ გამოიცხადოს ორივე შეეცადოს რომ რაღაცნაირად შეეთავსოს, მაგრამ აი გარკვეული რისკები რო არსებობს ამაზე უკვე თამამად საუბრობენ დღეს როგორც შეერთებულ შტატებში ისევე მის გარეთ. აი ტრამპის მოკლევადიან ასე თქვა პოლიტიკაზე და მისი განცხადებების შედეგების განუსაზღვრელობაზე მინდა გკითხოთ. ტრამპი გახდათ ადამიანი, რომელმაც იერუსალიმი აღიარა ისრაელის დედაქალაქად და პრაქტიკულად აი ამ განცხადების შემდეგ რა პოლიტიკა მოყვა, არავითარი რაღაცა კონსისტენტური, კონკრეტული თანმიმდევრული პოლიტიკა მას არ მოყოლია და დღეს მივიღეთ ის, რაც მივიღეთ. ახლა ეს კრიზისის გარკვეულწილად აი ამ გაღიზიანების კონტექსტის ერთგვარი გამოძახილია. ტრამპმა დახურდავდა კიმ ჩენ ინამდე და შემდეგ აი ამ ხელის ჩამორთმას და იმ პერფორმანსს, რომელიც რაღაცა Facebook-ის ρίლის დონის იყო, მეტი არაფერი არ მოყოლია. ვახსენეთ ასევე ნატოს წევრ ქვეყნებთანაც ესეთი რაღაცა უშტების ბრახუნის თითქოს და რაღაცა პოლიტიკა ამასაც არავითარი შედეგი არ მოყოლია და ამ ფონზე ისევ პრეზიდენტობის ვადაში შესვლა ძალიან უცნაური განცხადებებით. აი გრენლანდია ეკითკენ აი ეს ოდიოზური ასე ვთქვათ ლიდერები, რომელიც მას გვერდზე ყავს, ამერიკის ყურე და ვარქვათ მექსიკის ყურეს და აი ზოგიერთი ისეთი არაპრაქტიკული, ზოგიერთი ისეთი აბსურდული რაღაცა საკითხები, რომელიც მე ვერ ხედავ ამაში რაიმე შედეგს. და ახლა ყველაზე დიდი გამოწვევა უკრაინა-რუსეთის ომი. იქაც ქონდა ესეთი განცხადება, მე ერთ დღეში დავასრულებ. მე ძალიან მეშინოდა ამ განცხადების ყველაზე მეტად, რატომ მეშინოდა იცით? მე ამ განცხადებაში ვხედავდი ერთგვარ ანტიპათიას ზელენსკის მიმართ, ანტიპათიას უკრაინის ბრძოლის მიმართ, რომელმაც გარკვეულწილად ევროპის რაღაცა წესრიგს თავისი ბრძოლის უნარიანობით საფრთხე შეუქმნა და ყველა ჩააყენა ამოცანის მდგომარეობაში ეს არ მოწონს ამ ადამიანს და ვაი და ხვალ ეს ადამიანი აღმოჩნდეს პრეზიდენტი და გამოთიშოს უკრაინა სერიოზული დახმარებიდან. ვარ თუ არა ახლა ამ საფრთხეში ამ ოდიოზური რაღაცა პოლიტიკის შემდეგ, რომელსაც თითქოს ერთი განცხადება, გასროლა და შედეგი აი ნახოთ რას მოხდება. ну გარკვეული რისკები არსებობს და შიშები არსებობს როგორც უკრაინაში, ისევე მის ფარგლებს გარეთ, მაგრამ არ ვიცი აი გუშინ ჩვენ გუშინ წინ უფრო გამოაქვეყნეთ ამერიკის ყოფილი ელჩი საქართველოში კენეტი ალოვიცის მისი ასე ვთქვათ პერსპექტივა, რაღაც პატარა ანალიტიკური ბლოგი დაგვიწერა, რომელსაც ის საუბრობს აი ტრამპის ადმინისტრაციაზე და მათ შორის ურთიერთობა, სავარაუდო ურთიერთობა საქართველოსთან და ერთადერთი პასაჟი, რომელიც საინტერესოა, ის აღწერს, რომ ზოგადად ძალიან ასე ვთქვათ იმედით არ უყურებს ამ სიტუაციას, მაგრამ ამბობს, რომ აი ვთქვათ რუბიო აქვს გარკვეული გამოცდილება და მისი გარკვეული ერკვევა საკითხებში ადამიანის უფლებების, დემოკრატიის და რაღაცა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ის მაინც ქორების ბანაკიდან მოდის და იმედი აქვს, რომ აი ის მოახერხებს რაღაცნაირად აი ამ საკითხის დარეგულირებას და ნუ იმედია რომ იგივე თქვა უკრაინის საკითხი რა ჩვენ ყველა მიცოდით რომ ეს ერთი და ორი დღის ამბავი არ იქნება და ამას შეიძლება წელი დაჭირდეს იმიტომ რომ არც რუსეთი ამჟღავნებს და არც პუტინი მაინც და მაინც დიდ სურვილს რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდას და იმიტომ რომ იმისათვის რომ ეს მოლაპარაკები დაიწყოს რაღაც წინა რაღაც სამზადისი უნდა არსებობდეს და რაღაც საკითხები უნდა შეჯერდეს ხო და აქ იმდენად უზარმაზარი განსხვავებაა ორ მხარეს შორის და ამათი შერიგება არ ვიცი როგორ შეიძლება მოხდეს და თუმცა არ არის გამორიცხული რაცა ტრამპი ამბობს იგივე თქვა აი ნავთობის ფასების მოპოვებასთან დაკავშირებით ანუ თითქოს აგზნობინებს ამით თქვა იგივე რუსეთს რომ თუ თქვა ნუ არ წამოვიდა ეს მოლაპარაკებზე რა შეიძლება ამას მოყვეს თუმცა ეს გარანტირებული არ არის და ასევე ძალიან ბევრი შიშობს უბრალოდ გამომდინარე აი ამ დავარქვათ ამას დაღლილობა დავარქვა დიპლომატიურად სინამდვილეში შეიძლება სხვა სიტყვა იყოს უკრაინის საკითხმა გადაღალა დასავლეთის გარკვეული წრეები და მათ შორის აი ტრამპის ისა და ნუ ასევე არსებობს გადაღლილობა ამერიკის გადასახადის გადამხდელებში მათ შორის ნატოსთან დაკავშირებით და ეს არის საკმაოდ ლეგიტიმური ასე თქვა წუხილი იმიტომ რომ თითქმის აწლილობის განმავლობაში ევროპელები და სხვა მოკავშირეები შეეჩვენენ რომ ძირითადი ასე თქვა ხარჯი ამ სამხედრო ხარჯების მოდიოდა შეერთებულ შტატებზე და დღეს უკვე აი შეცვლილ სიტუაციაში ამერიკა ლამუჩეროს რომელსაც უკვე სხვა პრობლემების გავუჩნდა ქვეყნის შიგნით არ სურს რომ ეს მარტო ზიდოს ამ უსაფრთხოების რაღაცა ეს გასაგებია და მე მგონი ლეგიტიმურიც არის
და მე მგონი ამაში ყველა თანხდება, ყველა არა ყოველ შემთხვევაში რაღაც მიმართულ რაღაც ის არის მზაობა ყოველ შემთხვევაში ევროკავშირის ქვეყნებიდან რომ გაზარდონ ეს სამხედრო ბიუჯეტი, მაგრამ აი უკრაინასთან დაკავშირებით ეს იქნება მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ თუ ეს საკითხი ჩავარდა და თქვა მან მიაღწია ეგრეთ წოდებულ რაღაცა მშვიდობას იმ ხარჯზე რომ უკრაინამ თქვა დაკარგოს და ეს ოკუპირებული ტერიტორია, აქ უკვე აი კიდევ ერთხელ იგივე თემას რომ დავუბრუნდით, ეჭქვეშ დგება აი ეს კანონის უზენაესობაზე დამყარებული საერთაშორისო ასე თქვათ პოლიტიკის წესები, იმიტომ რომ თუ თქვათ რუსეთს მიეცა საშუალება მე-21 საუკუნეში რომ მას შეუძლია დაიპყროს სუვერენული სახელმწიფო და მოახდინოს ოკუპაცია, უკანონო ოკუპაცია, ხო? და დაარღვიოს საერთაშორისო სამართალი, ეს ამას ექნება რეზონანსი და ხედავთ რომ ეს რეზონანსი იქნება აუცილებლად ჩინეთში, სხვა ავტორიტარ სახელმწიფოებში და ამან შეიძლება ეს გარკვეულწილად ჯაჭვური რეაქცია გამოიწვიოს, ხო, როგორც ხდება და აი ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორ მოახერხებს ის განსაკუთრებით იმ ფონზე რომ უკრაინის ასე ვთქვათ წინააღმდეგობა სუსტდება, იმიტომ რომ თუ შეერთებული შტატები ხარჯს არ დაუჭერს, ბუნებრივია უკრაინას ასე ვთქვათ დიდხანს არ შეუძლია, თუმცა არც რუსეთის მდგომარეობა უკეთესად, იმიტომ რომ მასაც მისი ეკონომიკური ასე მდგომარეობაც მაინც სახარბიელო არ არის და აი აქ ალბათ ესეთი საინტერესო იყო ალბათ თუ მიაქციეთ ყურადღება ბოლო პერიოდში აი ლითიუმის მარაგებზე და რაღაც ასე ვთქვათ ხო სტრატეგიულ რაღაცებზე საუბარი არის ეს ზოგიერთი თვლის რომ ეს შეიძლება იყოს გარკვეულწილად ტრამპის მხრიდან თავისი ამორჩევლისთვის გაგზავნილი მესიჯი რომ აიცი რა მე რაც იცვლება ამერიკის საგარეო პოლიტიკაში რომ ჩვენ ესე იდეალისტურად კი არ ვეხმარებით აი ეს ყოველგვარი მის გარეშე არამედ ჩვენ ამის ნაცვლად რაღაცას მივიღებთ ხო მაგრამ აი ეს რაღაცა რა იქნება და როგორ იქნება ნამდვილად არ ვიცი იმიტომ თან მithumetes რომ იმ ტერიტორიებზე რომელსაც არის საუბარი რუსეთის მიერ არის ოკუპირებული მაშინ არ ვიცი ეს როგორ მოხდება ძალიან ბევრი შეკითხვა ისევ როგორც მაგალითად გუშინ რაც გააკეთა ღაზის სექტორთან დაკავშირებით აი უპრეცედენტო არ ვიცი ხო არავის თვითონ ამერიკელებსაც აი ჯერ არ იციან ანუ გადავასახლებთ პალესტინაში არ ვიცი სად გადავასახლებთ უფრო ბევრი შეკითხვა არსებობს ვიდრე პასუხი აი მაგასთან დაკავშირებით და აი ეს ექსცენტრული თითქოს რაღაც განცხადებები ხშირად მე მგონი უკვე აშფოთებს მის თანაშემწეებსაც და მის გარემოცვალსაც იმიტომ რომ არ ვიცი ესენი როგორ აკონტროლებენ იმიტომ რომ არ მგონია რომ ყველაფერი შეთანხმებული ყოფილიყო წინასწარ მაგრამ ამიტომ აი ეს გაურკვევლობა ძალიან ასე ვთქვათ ართულებს კიდე უფრო ისედაც გართულებუց საერთაშორისო პოლიტიკას და ამიტომაც არის რომ იგივე ძალიან ბევრი სახელმწიფო მათ შორის ჩვენს რეგიონში და ჩვენი სიტუაცია ესეთია რომ ელოდება როგორ იქნება მისი პირველი ნაბიჯები თქვა იგივე რუსეთთან დაკავშირებით ჩინეთთან დაკავშირებით მე ნაკლებად ვიცით ირანთან დაკავშირებით იმიტომ რომ ანუ ირანის მიმართ მისი პოლიტიკა და ზოგადად გზნობები დიდი ხანია ცნობილია და საკმაოდ უკომპრომისო პოლიტიკა აქვს და პირიქით ისრაელის მოძლიერება მაგალითად ეხლა უკვე ჩანს რომ ის ხარს უჭერს ისრაელს ყველანაირად და აი ყველა ელოდება ალბათ აი რა იქნება უახლოესი თვეების განმავლობაში ეს კონტურები რომელიც გამოჩნდა რამდენად გაგრძელდება ეს რომ შემდეგ მოხდეს ამ სხვადასხვა ქვეყნები უკვე ცდილობენ რომ მოერგონ ზოგი ცდილობს რომ მოერგოს ამ რაღაც ახალ წესრიგს ზოგი ცდილობს რომ გადააცხოს თავისი პრიორიტეტები და სხვა რაღაცები მათ შორის ევროპელები უკვე საუბრობენ იმაზე რომ ხო არ არის თქვა იგივე დაუბრუნდეს ევროპა გოლისტურ ასე თქვა საგარეო პოლიტიკას და უფრო მეტი სტრატეგიული ავტონომია მიიღოს იმიტომ რომ მათ არავითარი გარანტია არ აქვს და რამდენჯერმე თქვა თვითონაც ხო თქვა თუ ისინი არ გაზდიან ამ შეერაღების რაღაცას მაშინ ჩვენ შეიძლება არ დავიცვათ ხო რაღაცები და ეხლა მეტი რა უნდა რუსეთს ჩინეთს ჩრდილოეთ კორეას და ესეთ სახელმწიფოებს რომ როცა ესეთი რიტორიკა ესმით ერთ-ერთი წამყვანი სახელმწიფოსგან ბუნებრივია ეს მე არ ყევს იმიჯს მათ შორის ნატოსთან დაკავშირებით იგივე მეხუთე პუნქტთან დაკავშირებით და ეს იწვევს კიდევ უფრო ასე ვთქვათ გაურკვევლობა საერთაშორისო პოლიტიკაში ხო ახლა ამ სწორედ ისევ ლითიუმის მარაგების და ტრამპმა როგორც მახსოვს კიდე ტიტანის მარაგებზეც უფრო ასე ვთქვათ წვდომა მოითხოვა ეს განსაკუთრებით ძვირფასი ლითონები რატომ არის ძვირფასი ლითონები მაყურებლებს მინდა შევახსენო რომ ლითიუმი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული დანიშნულების იშვიათი წიაღისეული რომელიც დაკავშირებულია ელექტრობატარეების წარმოებასთან და ავტო მშენებლობა რომელსაც გეზი აქვს აღებული ელექტრომობილების წარმოებისკენ და მისი უახლოესი პირი რომელიც აი ამ ინდუსტრიის ლიდერი გახლავთ ალბათ მასკიც განსაკუთრებით დაინტერესებული ამ საკითხით ძირითადი ლითიუმის მარაგები არის ჩინეთში და ძალიან მე მახსოვს კონგრესშიც გახდათ ესეთი მოხსენება რომ
აი რატომ არის ჩვენი მანქანათმშენებლობა უფრო ორიენტირებული ამ იმაზე, როცა ჩვენ არ გვაქვს ეს მარაგები, ჩვენი რესურსები საკმარისი და ხო არ აღმოჩნდებით ჩვენ ჩინეთის დამოკიდებულებაში. და ახლა მეორე ალტერნატივა ეს უკრაინა. ახლა აქ რა მინდა რომ გკითხო. თუ ეს საკითხი მოვიდა მოქმედებაში და მე მგონი შეთანხმებას რაღაცა მიაღწიეს თითქოს და მაგრამ მისი პრაქტიკული განხორციელება კერძოდ რა შედეგებს მოიტანს. მე დავწერე სპეციალური ანალიტიკური სტატია ამ საკითხთან დაკავშირებით. თუ მოვიდა, ამას აქვს გარკვეული რაღაც დადებითი ეფექტები, ალბათ უკრაინისთვისაც ის უკვე ჩამოწერილს და სამადლოდ მიღებული არახს აღარ მიიღებს, მისი მხარეც იცვლება, მასაც უკვე შეუძლია რაოდენობის მოთხოვა და უახლესი იარაღის მოთხოვნა. მაგრამ როგორ გაიტანს ამ ყველაფერს? ეს ხო არ ნიშნავს უკვე შავ ზღვაში უნდა შემოვიდეს მაშინ სამხედრო გემებიც, რომ გატანის უზრუნველყოფა გახდეს შესაძლებელი. თუ სახმელეთო გზები და მეორე უსაფრთხო პორტიდან გაყვანა. როგორ ნაბა? ხო, ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ ამბობ, რომ უფრო მეტი შეკითხვა არსებობს, ვიდრე პასუხები ჩვენ შეიძლება უბრალოდ ეს რაღაცა ვარაუდის დონეზე და რამდენი ვერსია დავუშვათ, მაგრამ რეალურად როგორ განხორციელდება, ამას ალბათ დრო გვანახებს, მაგრამ პირველი რაც არის, რომ პირველ რიგში მნიშვნელოვანია რუსეთმა რატო უნდა დათმოს ეს ოკუპირებული ტერიტორია, რომელსაც 100,000-ობით რუსი ჯარისკაცი შეეწირა, ხო? ანუ სამაგიეროდ ის რას მიიღებს, ხო? ანუ რა იქნება ამის ფასი იგივე უკრაინისთვის, იქნება ეს, არ ვიცი, მისი ტერიტორიული მთლიანობა ნატოში და ევროკავშირში არ გაწევრიანება თუ საერთოდ რა იქნება, ანუ რაღაც აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი შეკითხვა არსებობს და მეორეს თქვათ რომ დაუშვათ რომ თქვათ ეს თქვათ ტერიტორია გადაეცეს შეერთებულ შტატებს, ხო? ასევე თქვათ მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცით რომ რუმინეთში შენდება ნატოს ერთ-ერთი სერიოზული სამხედრო საზღვაო ბაზა, რომელიც მიზანი სწორედ ეს არის რაღაც შეკავება მოხდეს, იმიტომ რომ ფაქტიურად ახლა რუსეთ-უკრაინის ომის შემდეგ რუსეთის ცდილობს გარკვეულწილად რაღაცა მონოპოლიზაცია მოახდინოს შავი ზღვის უსაფრთხოების კუთხით და მისი აღმოსავლეთი ნაწილი და მათ შორის საქართველოს მისთვის არის სასიცოცხლო მნიშვნელობის, აი აქ დომინანტობა შემოიტანოს, მით უმეტეს ყირიმის დაუფლების შემდეგ მას ეს ვარიანტი, ასე თქვათ, შეიძლება გამოსდის კიდეც, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ეგრეთ წოდებული მონტროს კონვენცია, რომელიც ფაქტიურად რომლის მიხედვითაც თურქეთი დღესაც ხედავთ, თუ როგორ იყენებს ამას და რუსეთს მაგალითად არ აძლევს საშუალებას. იგივე ჩვენი თქვათ რუსეთს საქართველოს ომი იყო, მან არ მისცა საშუალება რომ ამერიკული გემები შემოსულიყვნენ საქართველოში, ხო? ეს არის ერთ-ერთი მიუხედავად იმისა რომ ნატოს წევრი ქვეყანა, ერთ-ერთი შემაფერხებელი ფაქტორი და სწორედ ამიტომაც გადაწყვიტეს თქვა იგივე ნატოს სახელმწიფოებმა, რომლებიც თქვათ იგივე უკრაინას რო ეხმარებიან, ეხლა ცდილობენ აი დუნაის პირა ქვეყნებიდან რაღაც სხვადასხვა ალტერნატიული გზებით მიაწოდონ იარაღი, მაგრამ ეს არ იქნება შედეგები, მით უმეტეს თუ საუბარი არის, არ ვიცი, ამერიკის სტრატეგიული ინტერესი, ალბათ აქ რაღაც უნდა მონახონ საერთო თურქეთთან, რომელიც ასევე არ არის ადვილი პარტნიორი. კი ბატონო, ფორმალურად არის ის ნატოს წევრი სახელმწიფო და მათ შორის ფორმალურად ასევე ევროკავშირის კანდიდატი სახელმწიფო, მაგრამ რეალურად დღეს თუ გადავხედავთ, ახლა რომ შევადარო თურქეთის საგარეო პოლიტიკა, ის უფრო ნაკლებად დგას ევროპულ სახელმწიფოს, უფრო დღეს ის გავს, აი თქვა ახლობელი აღმოსავლეთის, ასე თქვა საშუალო ძალას, ვიდრე თქვა ევროპულ სახელმწიფოს და მით უმეტეს მას საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა აქვს იგივე ევროკავშირთან და სხვა სტრატეგიულ პარტნიორებთან. ამიტომ აი ზუსტად ნამდვილად არ ვიცი ეს როგორ მოხდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ თვითონ უკრაინელები ხოთა შორის ამაზე ზელინსკი ამბობდა, რომ მან როგორც კი თავიდანვე ასე თქვა ჩაწუდა ტრამპის ფენომენს, მაშინ შემოიტანეს ეს მათი აზრი, თვითონაც გაახმოვანეს ეს დიდი ხნის უკან, რომ იცოდნენ, რომ ასე ტრანსაქციონალ პოლიტიკის დროს რაღაცა უნდა შესთავაზო და ეს მათი მხრიდან იყო და თუ ეს მოიტანს იმ შედეგს, რომ არ ვიცი, უკრაინა მიიღებს იარაღს და იქ არ ვიცი რაღაც შეიცვლება რაღაც ფრონტის ხაზთან დაკავშირებული ეს პრობლემები, რომელიც დღეს ისა, არ ვიცი, შეიძლება ისა, მაგრამ აი კიდევ ერთხელ ამბობ, რომ ასევე ტრამპის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემაა, რომ მან რაღაცნაირად არ უნდა უღალატოს განსაკუთრებით პირველი თვეები მნიშვნელოვანი იქნება აი თავისი გაცემულ, ასე თქვათ, გარანტიებს ამორჩევლების წინაშე და ის არ უნდა აღმოჩნდეს ჩაფტული კიდევ ერთ კონფლიქტში, იმიტომ რომ სწორედ თავარი ერთ-ერთი მიზეზი სხვა თქვათ მიზნებთან ერთად ის იყო, რომ ის პირდებოდა და აკრიტიკებდა თქვათ იგივე ბაიდენის ადმინისტრაციას, რომ თქვათ შეერთებული შტატები ებმება უაზრო ომებში, რომლის ხშირად არ პასუხობს ამერიკის ინტერესებს, უზარმაზარი მილიონები იხარჯება და ამ დროს აკლდება ეს თქვათ შეერთებული შტატების მოსახლეობას, რასაც გარკვეული აზრი ასრულებს, მაგრამ აი თვითონ როგორ მოახერხებს, იმიტომ რომ ერთი არის
თქვათ რიტორიკა, მაგრამ მეორე არის რომ სად არის ეს ამერიკის იგივე გლობალური და სტრატეგიული ამოცანები და ინტერესები და აი რას კარნახობს ეს მით უმეტეს უკრაინასთან დაკავშირებით, იმიტომ უკრაინა არ არის ერთი პატარა სახელმწიფო, იმიტომ რომ უკრაინის მომავალი ფაქტიურად განსაზღვრავს არა მარტო უკრაინის მომავალს, არამედ ჩვენი რეგიონის შავი ზღვისპირა უსაფრთხოების და ასევე ევროპული უსაფრთხოების მომავალსაც და ამიტომ ეს გადაჯაჭვულია და ამიტომ ეს იქნება კიდევ ერთხელ ამბობ აი მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი და ამას უყურებს არა მარტო რუსეთი, არამედ ჩინეთის სხვა სახელმწიფოები, რომელსაც ასევე საკუთარი ასე ვთქვათ პრობლემები აქვს იგივე ტაივანთან დაკავშირებით და აი ამიტომ პირველი გამოცდა მან უნდა ჩააბაროს აქ და აი უნდა დავაკვირდეთ როგორ მოახერხებს ის ამ გამოცდის ჩაბარებას და რამდენად მოახერხებს ის ისე რომ არ დააზიანოს უკრაინის ინტერესები, ასევე არ დაზიანდეს თქვათ იგივე ამერიკის იმიჯი საერთაშორისო პოლიტიკაში და განსაკუთრებით ევროპელი პარტნიორების თვალში და ასევე სხვა პარტნიორების თვალში და ამას ალბათ უახლოეს ხანში ვნახავთ ამ ნაბიჯებს თუ რა ნაბიჯებს გადადგამს ტრამპი. აი ჩვენი მიმდინარე კრიზისი რო გავაანალიზოთ და მას რომ მივცეთ უფრო მაკროსურათის ანალიზის პერსპექტივა. ალბათ ჩვენ გარკვეულწილად წარმოვიდგენთ მაშინ ჩვენ კრიზისის ერთგვარ სამკუთხედში საქართველოს, უნგრეთი, სლოვაკეთი რაღაცა თითქოს ერთი და იგივე პრობლემების სხვადასხვა განზომილებებია მაინც ხადია, მაგრამ პრობლემატიკა და ალბათ პოლიტიკური დისკურსების დღის წესრიგი არის მსგავსი. ანუ სამივე ქვეყანა რაღაცა კონსპირაციული თეორიების რაღაცა მემარჯვენე პოპულიზმის აბსურდის ტირაჟირებას ცდილობს და სამივე ქვეყანაში საზოგადოება აპროტესტებს აი ამ მიმდინარე პროცესს და სამივე ქვეყანა ისინი შემდგარია უკვე ნატოს წევრი და ევროკავშირის წევრი ქვეყნებია, ჩვენ არ ვართ. მე მართალია ძალიან მიყვარს იმ ქვეყნებში ეს როგორ მოხდა, მათ რუსეთის ფაქტორი როგორ გააშინებთ, ჯერ ამდენი აცილებთ იქამდე ჩვენი მარაზმი კიდე გასაგებია და თან იმ გაგებითაა გასაგები რომ ომი აგერ ქონდა რაღაცა, სულ რაღაცა 10 წლის წინ თუ 12-ის, ხო? ჩვენი სიგიჟე აქვს ობიექტური მიზეზები. აი იმას მართლა მე ვერ ხვდები და შეიძლება თქვენ ამიხსნათ. ამ პერსპექტივაში აი ეს სამი ცვლადი და ტრამპის ადმინისტრაცია. მე რამდენადაც ვიცი, იქნებ თქვენ შემისწოროთ, ტრამპს ჯერ საქართველოს სიტყვა არ უხსენებია, ისევე როგორც კავკასიეთს არ უხსენებია სიტყვა. მაგრამ ადრე თუ გვიან მას ამ პრობლემის განხილვა მოუწევს, ალბათ. არ ვიცი, მის შემთხვევაში ეს როგორ იქნება, მაგრამ ამ კონტექსტში ალბათ ჩვენს პრობლემას ისევ განეხილავს აი ამ მოზაიკის კონტექსტში, რაც ხდება, იქნება ალბათ სლოვაკეთთან, რაც ხდება უნგრეთთან და აქ საქართველოს ცოტა სხვა კონტექსტია, ცხადია. მაგრამ საქართველოშიც რაღაცა მსგავსი თვისებრივი ერთგვარი პოლიტიკა უნდა დაალაგდეს. ჩვენ რატომ აღმოჩნდით სამი ქვეყანა აი ამ რაღაც საერთო რაღაცა კონტექსტში და როგორი პოლიტიკა ექნება ამერიკის შეერთებულ შტატებში? მე ვიტყოდი 4 არის, იმიტომ რომ სერბეთი, სლოვაკეთი და ასე თქვათ უნგრეთი. ნუ სერბეთში კიდე მნიშვნელოვანია და მოდი სერბეთი დავიწყოთ, იმიტომ რომ სერბეთის პოლიტიკა ასევე და იგივე პრობლემებია სერბეთში როგორც ამ დანარჩენ სამ ქვეყანაში, მაგრამ განსხვავება რა არის, რომ გამომდინარე იქიდან რომ სერბეთს ჩვენ და აი საინტერესო ის არის, რომ მას გააჩნია ლითიუმის მარაგი. აქედან გამომდინარე ევროკავშირმა და სხვა თქვათ პარტნიორებმა მის მიმართ ასე თქვათ ხისტი კრიტიკის პოლიტიკა შეწყვიტეს. ანუ ეს დაახლოებით ისეთივეა, როგორც აი აზერბაიჯანთან მიმართებაში. ახლა აზერბაიჯანი რო არ არის დემოკრატიის ოაზისი დიდი ხანია ვიცით, მაგრამ ევროკავშირი ხანდახან მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად ყველას მოუწოდეს და მის პარტნიორებს რო ღირებულებებზე დამყარებული საგარეო პოლიტიკა წარმოონ, მაგრამ ხანდახან თვითონ აძლევს მის მაგალითს, რომ იგივე ტრანსაქციონალური პოლიტიკა წარმოოს მაგალითად ისეთ რეჟიმებთან, როგორც არის თქვათ სერბეთში ან თქვათ აზერბაიჯანში და რატო ხდება? ერთს აქვს გაზი და თქვათ ნავთობი, მეორეს გაჩნდა ლითიუმის მარაგი, რომელიც მნიშვნელოვანია ევროპული თქვათ იგივე მანქანათწარმოებისთვის. თუმცა თლიანობაში თუ შევხედავთ, ხო მე მაინც გონია, რომ პირველი აი 100 საკითხი შეიძლება 200-შიც საქართველოს ნამდვილად არ ფიგურირებს ტრამპის ასე თქვათ პრიორიტეტებში. ჩვენ მე მაინც გონია და რომ საქართველოს მსგავსი ქვეყნების ასე თქვათ იქნება
ასე ვთქვათ, კურატორი იქნება სახელმწიფო დეპარტამენტი და თქვათ იგივე ეროვნული საფრთხეების რაღაც შევლები და ის ხალხი, რომელიც კონკრეტულად რუსეთზე მუშაობენ უკრაინასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ახლა ჩვენ უნდა ვიყოთ რეალისტები, რომ ჩვენ ვართ მცირე სახელმწიფო, ხო, ჩვენ არა ვართ არც კანადა, არც არ ვიცი, რუსეთი, რაღაცა როცა სპეციფიკური რაღაც პოლიტიკა ქონოდა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თუ როგორ განსაზღვრას ამერიკა საკუთარ პოლიტიკას ჩვენი რეგიონისადმი. პირველ რიგში მნიშვნელოვანია უკრაინა, შავი ზღვის უსაფრთხოება, რამდენად ჩათვლის ეს მნიშვნელოვანია რუსეთის მიმართ, მას აღიქვამს ასე თქვათ მაინც მეტოქე თუ გამომდინარე იქიდან ჩინეთი, რომელიც ახმულია უფრო სისტემურ მეტოქედ და ამაზე გააკეთებს აქცენტი და ჯერჯერობით ამას ხედავთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლადი არის თუ რა პოლიტიკა ექნება მას ირანთან დაკავშირებით და იმიტომ რომ თუ ეხლა აი თქვათ ამ კენეტი ალოვიცის წერილშიც იყო ის აღნიშნავს, რომ ქართული ოცნების ლობისტები ახლა მუშაობენ ასე თქვათ ტრამპის ადმინისტრაციასთან, რომ გარკვეულწილად გაასაღონ ეს იდეოლოგიური მსგავსება, რომ თითქოს ესენიც ზუსტად იგივე ხალხი არის, თქვათ, რაღაცნაირად იდეოლოგიურად ახლოს არიან და ასე თქვათ იმედი აქვთ, რომ რაღაცნაირად დაალაგებენ ამ ურთიერთობას, თქვათ, ტრამპის ადმინისტრაცია, მაგრამ ეს არ იქნება ადვილი იქიდან გამომდინარე, რომ აი მან დაიხა ვინ რომელი ასე თქვათ ნარატივი გაიმარჯვებს, ხო, რომელს დაუჯერებს ის, იმიტომ რომ იქ არის სხვა ხალხიც, რომელიც ასევე ამტკიცებს, რომ ეს არის რუსეთთან დაახლოებული რეჟიმი, რომელიც მეგობრობს ჩვენს თქვათ მოწინააღმდეგეებთან, ირანთან, იქ ჩადის, არ ვიცი რაღაც უცნაურ შეხვედრებს აწყობს ჰამასის ლიდერებთან, კიდევ ვიღაცებთან და ფაქტიურად ჩვენს ინტერესად. აი აქ უკვე ტრამპის ადმინისტრაცია უნდა გადაწყვიტოს რა არის მისი ეროვნული ინტერესები, ასე ვთქვათ. და რამდენად პასუხობს ვთქვათ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, რამდენად ჯდება ამ ინტერესებში, ხო? და ბუნებრივი აქედან გამომდინარე შემდეგ გადაითქმება ალბათ ნაბიჯები. პირველ რიგში ალბათ მნიშვნელოვანია რომ თუ ირანთან დაიძაბა სიტუაცია, მაშინ შეიძლება საქართველოს მნიშვნელოვანი გახდეს შეერთებული შტატებისთვის, მაგრამ ასევე არ უნდა დაგვაუწყდეს სომხეთ-ამერიკის ურთიერთობა, იმიტომ რომ ეს ზუსტად ახლა დაიდო ხელშეკრულება სტრატეგიული, ანუ თუ საქართველოსთან ჩაიხსნა თქვა ფაქტიურად ეს რა ქვია ხარტია, რომელიც ჩვენ გქონდა, სომხეთთან ეს ურთიერთობები ახლა იწყება და მათ შორის თქვა სომხეთის პრემიერ-მინისტრი ჩასულია შეერთებულ შტატებში და ახლა არ ვიცი რა შედეგი მოიტანს. სომხეთის სიტუაცია კიდე ცოტა სხვა არის, იმიტომ რომ ესე ადვილი არ იქნება მისი ასე თქვა დასავლური კურსის გამაგრება, იმიტომ რომ ის ფორმალურად ჯერ კიდე არის DST-ს წევრი, იგივე ევრაზიული კავშირის წევრი და რუსული ბაზები იქ არის, მაგრამ არ უნდა გავთვალისწინოთ არ უნდა დაგვეცეს ასევე რომ იგივე სომხური ლობი, რომელიც საკმაოდ ძლიერია შეერთებულ შტატებში, ისე როგორც საფრანგეთში და ბევრ სხვა ქვეყანაში. ამიტომ შეკითხვა დგება ესე რომ თუ შეერთებულმა შტატებმა გადაწყვიტა რომ ეს რეგიონი მისთვის ღირებულია და არ მიატოვოს, მაშინ ასე ვთქვათ აქცენტს გააკეთებს რომელ სახელმწიფოზე, საქართველოზე თუ სომხეთზე, იმიტომ რომ სომხეთის ხელისუფლება როგორც ჩანს დღეს უფრო აქტიურობს ამ კუთხით. და ამიტომ აი ეგ ძალიან ბევრი შეკითხვა აიბადება, ასე ვთქვათ რამდენად პრიორიტეტული იქნება ეს რეგიონი, თქვათ ტრამპის ადმინისტრაციისთვის და როგორ შეხედავს ის იგივე, სწორედ ამიტომაც არის თქვათ იგივე რიტორიკა ქართული ოცნების ხელისუფლების, რომ ყოველნაირად ცდილობენ გამოიყენონ ისეთი ტერმინები, თქვათ ამ კონსპირაციული თეორიები, რომელიც რაღაცნაირად დაუახლოვონ, რომ თითქოს ეს იგივე ხალხია, ამ დროს ეხლა ტრამპის ადმინისტრაციაში არის ხალხი, რომელმაც იცის ქართული ოცნების წარსულის, ხო, რომ ის თავიდან მოვიდა როგორც მემარცხენე ძალა და გაწევრიანებული იყო, თქვათ ევროპის სოციალ-დემოკრატიული საიდანაც ის გააგდეს, ხო, და მე თვითონ ამბობდნენ, რომ ჩვენ თვითონ წამოვედით, მაგრამ ანუ იდეოლოგიური მდგრადობა ქართულ ოცნებას არასდროს არ ქონდა და ეს არის წმინდა ოპორტუნისტული, ასე თქვათ, ძალა, რომელიც აი ხვალ მაგალითად ყველაზე პოპულარული იდეოლოგია რო გახდეს მაოიზმი, ესენი იტყვიან, რომ აი ჩვენ დაბადებიდან მაოისტები ვიყავით და ეცდებიან, რომ მოერგონ. ამიტომ ხშირად აი როცა საუბრობენ, რომ ეს ხელისუფლება არის პრორუსული თუ რაღაცა, ეს ცოტა მიამიტური შეკითხვა მგონია, იმიტომ რომ ესენი პრორუსული კი არის, ესენი ოპორტუნისტული, აი იმის მიხედვით თქვათ აი საითკე გადაიხრება პინა და როგორ ჩათვლიან იმისათვის რომ თავიანთი განუსაზღვრელი ძალაუფლება რომელიც ოლიგარქის გარშემო არის ასე თქვათ თავმოყრილი აი ეს შეინარჩუნონ და ამ კუთხით მაგრამ რამდენად გამოვათ ეს შეერთებულ შტატებში არ უნდა დაგვაუწყდეს რომ ქვედა დონეზე იგივე სახელმწიფო დეპარტამენტში იგივე სხვადასხვა ასე თქვათ აი ამ სამინისტროებში იქ არსებობს გარკვეული ცოდნა და ბუნებრივია ხა ტრამპი რაც არ უნდა პერსონალური ინტერესი რო არ ქონდეს რა თქმა უნდა მოусმენს ამ ხალხს და მის გარემოცვას და მის ჩვეულებს და აქედან გამომდინარე ალბათ ჩამოყალიბდება ის კონტურები მაგრამ დიდი შანსი არის რომ მიუხედავად იმისა რომ ქართული ოცნება ფიქრობს რომ მისი ლობისტების და იგივე თქვა ვიქტორ ორბანის მეშვეობით ისინი მოახერხებენ რაღაც დალაგებას არ ამგონია ეს ადვილი გამოდგეს იმიტომ რომ
თვითონ ტრამპისთვის ასე თქვა პირველ რიგში მნიშვნელოვანი ამერიკის ინტერესები და თუ და ის რასაც დღეს აკეთებს ქართული ოცნება, ანუ ეს ანტიდასავლური, ანტიამერიკული რიტორიკა არ ამგონია რომ მას დიდად მოეწონოს და აქედან გამომდინარე უფრო სკეპტიკურად უყურებ იმ შანსს, რომ ქართული ოცნება რაღაცნაირად მოახერხებს აი ამ სიტუაციის დალაგებას ტრამპის ადმინისტრაციასთან. მაგრამ ამათ იმედი აქვს, რომ ალბათ ტრამპი გამომდინარე აი ამ რაღაცა არ ვიცი უფრო გასული საუკუნის ერთგვარი სტილისა და მიდგომისა, რომელიც გეოპოლიტიკურ სივრცეებით განიხილავს თითქოს პოლიტიკურ რაღაცა ლანდშაფტს, ჩათვლის რომ ეს არ არის მისი რეგიონი და მაინც და მაინც დიდ ყურადღებას არ მოგვაქცევს და ეს არის მთელი ამათი პოლიტიკური ფსონიც, რომ ეს ასე ვთქვათ რეჟიმი და ეს რაღაცა სისტემა, რომელიც ჩვენი სერიოზული პრობლემა გახდა, ეს იქნება მარტო ჩვენი პრობლემა და აღარ იქნება საერთაშორისო სისტემის. ეს რისკი არსებობს, გეთანხმებით, გამომდინარე კიდევ ერთხელ ამბობ, რომ საქართველოს შეიძლება ხა მას რაღაც გარკვეული გეოპოლიტიკური მნიშვნელობა აქვს, მაგრამ გააჩნია თუ გადაფასება ხდება ამერიკული საგარეო პოლიტიკის, შეიძლება ასევე მოხდეს რეგიონის მიმართ. და სწორედ ამის იმედია ქართულ ოცნებას, რომ ისინი მაინც ფიქრობენ, რომ მართლაც პუტინიც იგივეს ფიქრობს, რომ რაღაცნაირად მოხდება გადანაწილება ამ გავლენის სფეროების, როგორც მე-19 საუკუნეში იყო და აი თითქოს ესეთი სიტუაცია იქნება, რომ ქართულ ოცნებას უნდა და კონკრეტულად ბიზინა ივანიშვილს, რომ აი როდესაც ეს გადანაწილება პოტენციურად მოხდება, როგორც თავის დროზე იალტის ხელშეკრულება და სხვა რაღაცები იყო, საქართველოს რომელიც ჯერჯერობით კიდე ფორმალურად მოიაზრება ამ ასოცირებული ტრიოს ნაწილად, ხო, იმიტომ რომ ფორმალურად ჩვენ ჯერ კიდე კანდიდატის სტატუსი გვაქვს ევროკავშირთან, აი იმ დროისთვის აღმოჩნდეს და იმდენად აზიანებენ ურთიერთობას ევროკავშირთან, შეერთებულ შტატებთან, რომ ფაქტიურად აღმოჩნდეს ეგრეთ წოდებულ რუხ ზონაში, ხო? და ის უკვე მოიაზრებოდეს არა როგორც აი ამ თქვა კანდიდატი ქვეყანა რაღაცები, არამედ რაღაც ცალკე მდგომი, რაღაცა პოსტსაბჭოთა სივრცის რაღაც ნაწილი, რომელიც უკვე ვერაფერს ვერ აძლევს შეერთებულ შტატებს, იმიტომ რომ ძირითადი ღირებულება საქართველოსი რა იყო, ხო? საქართველოს არ აქვს არც ნავთობი, არც თქვა გაზი, მაგრამ საქართველოს ყურადღებას იქცევდა და მხარდაჭერა, იმიტომაც მოდიდა იგივე შეერთებული შტატებიდან, ევროკავშირიდან, რომ ის წარმოადგენდა გარკვეულწილად რაღაც დემოკრატიის ფორპოსტს, ხო, დასავლეთისთვის და თუ საქართველოს დაკარგავს ამ პოზიციას და რასაც ჩვენ ხედავთ უკვე კარგავს, ბუნებრივია რომ ჩვენ არა ვართ რაღაც განსაკუთრებული მაშინ არის იგივე თქვა სომხეთი, რომელიც ცდილობს ან შეიძლება საერთოდ არ იყოს რაღაც თქვა დასაყრდენი ესეთი ბუნებრივია ჩვენ კარგავთ აი ამ ფასს როგორც ევროკავშირისთვის, ისევე შეერთებული შტატებისთვის და ამიტომ ეს რისკები არსებობს და ხელისუფლება სწორედ ამიტომ აკეთებს ახლა ამ ცვლებს, რომ იგივე ვითომ თქვა იგივე საგარეო პოლიტიკა უნდათ გაასაღონ რაღაცნაირად, რომ ვითომ ისინი მულტივექტორულ საგარეო პოლიტიკას აწარმოებენ და იგივე თქვა ის ვიზიტები რომ ნახოთ მაგალითად იგივე ეს ქართული ოცნების საგარეო საქმეთა მინისტრი მაგალითად ვის ხდება, ხო? ეს საგარეო პოლიტიკა არ არის, ეს არის სამეზობლო პოლიტიკა. ვის ხდება? თქვა აზერბაიჯანის ელჩს, თურქეთის ელჩს, სომხეთის ელჩს, ეხლა ყაზახეთში მიდიან, არ ვიცი, შეიძლება დუბაიში და სადღაც. რეალურად ჩვენ ხვდებით, რომ ქვეყანა ფაქტიურად არის შეუქცევად იზოლაციაში, საერთაშორისო იზოლაციაში და არის თუ არა კიდე ჩვენს საგარეო პოლიტიკაში ერთგვარი პოლიტიკა თუ ილუზია, აი ამ ძალიან უცნაური ვიზიტების ერთგვარი შინაარსი მინდა რუკავიკო, რომელიც იყო ირანში ჰამასის ლიდერებთან ერთად მოისმინა სიკვდილი ამერიკას, კიდევ კარგი ტაში არ დაუკრა, მაგრამ იქ იყო ჩინეთში ვიზიტი, რომ ერთგვარი ინტერპრეტაცია ახალი ასე ვთქვათ საერთაშორისო სისტემის ფორმირების, ну მათი იმედიც რომ იქნებ რუსეთი გაიმარჯვებს და რუსეთი გაიმარჯვებს და შეიქმნება ახალი სისტემა ჩინეთი, რუსეთი, ამ სისტემაში ირანიც და ჩვენ ერთგვარი გამტარი რეგიონი აი ამ სისტემაში როგორც ემსახურება აი ამ რაღაცა ეკონომიკურ აქტივობას, ახალ რაღაცა ბირთვს, ახალ რაღაცა სქემას. აი ეს ხედვა ხომ არ არის კიდე. ეს ხედვა არის, არსებობს ნამდვილად და ეს მოდის პირადად და ალბათ ოლიგარქიდან და მისი ინტერესებიდან გამომდინარე, ისე იქნება შთაბეჭდილება, რომ თითქოს მან თავიდანვე ფსონი გააკეთა პუტინის გამარჯვებაზე უკრაინაში და მას და ქართული ოცნების გუნდს გონია, რომ
ესე იგი ამ ომის შემდგომ რუსეთი კიდევ უფრო გაძლიერდება, ის გახდება არა მარტო რეგიონალური ჰეგემონი, არამედ ფაქტიურად ერთ-ერთი სუპერსახელმწიფო, რომელიც გადაწყვეტს ევრაზიის ბედს. და აქედან გამომდინარე, ესეთი მონდომება შეინიშნება ბიძინა ივანიშვილისგან, რომ ის ამ დროისთვის რაღაცნაირად ამზადებს საქართველოს და მის რეჟიმს, გამომდინარე იქიდან, რომ ის მას სწორად ესმის, რომ ის ვერ მოილაპარაკებს, თქვათ, თავის არ ვიცი, რეჟიმის გახანძლივებაზე ევროკავშირთან და სხვა დასავლელ აქტორებთან, ისინი ამაზე არ წამოვლენ, რომ რაღაცნაირად თვალი დახუჭონ, თქვათ, იგივე რაც ხდება ქვეყანაში, მაგრამ ის ცდილობს, რომ რაღაცნაირად დაარწმუნოს იგივე პუტინი, რომ მისი ხელისუფლებაში ყოფნა მისთვის სასარგებლოა და იგივე ავიღოთ, თქვათ, ის კანონები, რომლებიც რეპრესიული კანონები, რომელსაც იღებენ და ეს არ არის მარტო უცხოური გავლენის, არამედ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ეგრეთ წოდებული ოფშორების კანონი. ეს მარტო მასზე კი არ იყო მორგებული, ანუ ეს ნაწილობრივ სიგნალიც არის, თქვათ, იგივე რუსი ოლიგარქების იმ ახალი შესაძლო სისტემაზე ზუსტად რომ აი ახალი სისტემის დროს საქართველოს გახდეს ფაქტიურად აი რუსული ბიზნესის ოფშორული ზონის რაღაცა თავისებური რაღაც ნაწილი და აქედან გამომდინარე ის უბრალოდ ამით აშოშმინებს კიდეც რუსეთს და ეუბნება რომ იცი რა შენ არ გინდა საქართველოს დაპყრობა იმიტომ რომ ფაქტიურად შენ რასაც გინდა ჩვენ აქ გავაკეთებთ ამ ყველაფერს იგივე დასავლურ გავლენას აქ მოვსწრებთ იმიტომ რომ ეს არასამთავრობო სექტორს იგივე სხვა ასე თქვა სამოქალაქო აქტივობებს ამ ყველაფერს ჩავკლათ აქ დამყარდება ავტორიტარული რეჟიმი და აი როგორც აზერბაიჯანთან მოახერხეთ თქვენ სტრატეგიული ურთიერთობის დალაგება ამ ყველაფერს ჩვენ გავაკეთებთ და ნუ გათვლა სწორედ ამაზე არის მაგრამ აი ახლა მნიშვნელოვანია რომ რამდენად მნიშვნელოვანი გახდება თქვა იგივე ევროკავშირისთვის და შეერთებული შტატებისთვის ეს რეგიონი და ამათ იმედი აქვს რომ გამომდინარე აი ტრანსაქციონალური ასე თქვა ხასიათიდან ტრამპის მისთვის მეათე ხარისხოვანი თუ მეოცე ხარისხოვანი შეიძლება აღმოჩნდეს საქართველოს და მან შეიძლება უბრალოდ თქვას რომ იცი რა მოდი დავანებო თუ მithumedes ეს ხალხიც არ იკლავს თავს რაღაცები არ ვიცი სხვა რაღაცაზე გადავცვალოთ და ამის იმედი შეიძლება გქონდეთ მაგრამ აი ხა რეალურად როგორ იქნება ამას ალბათ დრო გვიჩვენეს მაგრამ ფაქტი არის რომ ესეთი გათვლები საქართველოს ხელისუფლებიდან კეთდება და რაც არის ამ საგარეო პოლიტიკის მთავარი მიზანი რა არის იგივე რაც თქვენ ახსენეთ ირანთან და ჩინეთთან ეს არის სიგნალი დასავლეთისადმი განსაკუთრებით ევროკავშირისადმი რომ თქვენ თუ ძალიან დაგვაჭერთ ამ დემოკრატიასთან დაკავშირებით და თქვა არ აღიარებთ ჩვენს ხელისუფლებას როგორც ლეგიტიმურს და რაღაცას ხო ჩვენ ყავს სხვა მეგობრებიც რომლებიც რომ დაგვეხმარებიან და მათ უბრალოდ ჯერათ რომ სოფლიო საერთაშორისო სისტემა ხდება მულტიპოლარული და უკვე აღარ დასავლეთი სუსტია მათ შორის ევროკავშირი და უკვე ასე თქვა სხვა აქტორები შემოდიან თქვა იგივე ინდოეთი არ ვიცი ჩინეთი სხვა და აქედან გამომდინარე ისინი იქნება გარკვეული რაღაც ესეთი მითი რომ საქართველოს შეუძლია ასე ვთქვათ უფრო დიდი გახდეს ვიდრე სინამდვილეში არის ხო და დაახლოებით ისეთ საგარეო პოლიტიკის წარმოება უნდათ როგორც ვთქვათ თურქეთი აკეთებს მაგრამ განსხვავება რა არის რომ თურქეთი არის საშუალო ეგრეთ middle power ხო იმისათვის რომ მას შეუძლია გააკეთოს ეს საგარეო მას ყავს სამხედრო ძალა უზარმაზარი სახელმწიფო და საქართველოს ეს არ აქვს არც სტრატეგიული და აი აქ არის ცოტა მე მგონი გადამლაშება მე მგონი საკუთარი შესაძლებლობების იმიტომ რომ თუნდაც ის შუა კორიდორი რომელზეც დამაკავშირებელი საქართველოს უნდა იყოს ერთ-ერთი სერიოზული გარღვევა ამ იდეაში სწორედ ის არის რომ მათ ეს წარმოადგენენ რომ საქართველოს უნდა იყოს თქვა დამაკავშირებელი ევროპასა და თქვა აზიას შორის რა თქმა უნდა ეს გასაგები არის მაგრამ პრობლემა მაშია შენ როგორც კი იმისათვის რომ ეს თქვა კორიდორი გავიდეს არ დაგოვიდეს რომ ომის შემდგომ ეს კორიდორი ის ჩილოვის კორიდორი რომელიც ყველაზე მომგებიანი და რომელიც ტრადიციული ისევ დაბრუნდეს და დაბრუნდება ალბათ ის თქვა ძირითადი ტურთები მაგრამ იმისათვის რომ სიცოცხლეწლიანობა შეინარჩუნო და ეს კორიდორი ამ კორიდორი იმუშაოს უნდა კონდეს ახლო ურთიერთობა ორივესთან და შენ თუ გაუცხოება ახდენ ევროკავშირის მიმართ და იქ სანქციები გადაგებია ეს ყველაფერი და ჩინეთთან მარტო ურთიერთობებით ეს ვერ გაკეთება. აი ეს არის ის ასე თქვათ სერიოზული პრობლემა რომელიც დღეს დაუდგა თქვათ საქართველოს ხელისუფლებას და ასევე იგივე თქვათ იგივე თანხები რომელიც გაიყინა დასავლური დახმარება ეს უკვე უახლოეს ხანში გამოჩნდება ამას ექნება არა მარტო პოლიტიკური არამედ სოციალ-ეკონომიკური ასე თქვათ ფასი რომელსაც ცოტა ხანში ჩვენი მოსახლეობა ძალიან მალე ნახავდა და სწორედ ამიტომაც არის ხა ბოლო ხანებში იგივე თქვათ არაბული ქვეყნებში ვიზიტი და რაღაც თქვათ მითიური რაღაცა 6 მილიარდზე ლაპარაკი რაღაცები რომ თითქოს ამითი ცდილობენ რაღაცნაირად რომ რაღაც ალტერნატივა მაგრამ არ მგონია რომ ამან ასე თქვათ რაღაცის შედეგები ეს 6 მილიარდი არის აბსურდი ხო ანუ ყველა ბიზნეს აქვს თავისი ასე თქვათ სამხოლო ბაზართან შეფარდებით გაანგარიშება საიდან ამოვიდეს შემდეგ ეს ფული მით უმეტეს იმ ფონზე რომ უკვე ერთგვარ კონფლიქტში ხარ დასავლეთთან და ყველაზე ძვირიან სამომხმარებლო ბაზართან და
ტურისტულ სექტორთან. ნუ ეს ძალიან რთული წარმოსადგენია. ხა დემოკრატიაზე რომ ვთქვათ, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი პასაჟი ახსენეთ, რომ ჩვენთვის დემოკრატია არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მდგომარეობა. მაყურებელს მინდა ავუხსნა, რომ ჩვენი დემოკრატიულობა არის სწორედ ის ფაქტორი, რომელიც ჩვენს მომსახურებას საერთაშორისო ტვირთები იქნება ეს თუ საერთაშორისო სისტემაში ჩვენი მომსახურება არ ტოვებს, ასე ვთქვათ, რაღაცა საზღაურის და რაღაცა, ასე ვთქვათ, გარკვეული, ასე ვთქვათ, პრობლემების გარეშე. ანუ რას ვგულისხმობ? სწორედ დემოკრატიით ჩვენ ვემსახურებით სისტემურად და როცა შენ რაღაცასთან ასოცირებული ხარ, მაშინ შენი მომსახურება უკვე ნიშნავს, რომ რაღაცა სისტემას და რაღაცა შანტაჟს და რაღაცა გარემოებებს შეიძლება დაექვემდებაროს ძალიან სერიოზული ტვირთები და აქ არავინ აღარ გარისკავს მაშინ მას. პატარა საქართველოს მომსახურება იმიტომ არის ძალიან კარგი, რომ ეს არის წმინდა მაგისტრალი, ეს არის წმინდა კორიდორი, რომელიც არ ქმნის პოლიტიკურ საზღაურს მომსახურებაში, სხვა პირობებში შექმნი პოლიტიკურ საზღაურს მომსახურებაში, რომელშიც შენ რუსეთთან ასოცირებული ხარ, ასეთი კორიდორი არავის აღარ უნდა, ასეთი კარი არავის არ უნდა. ასეთ კარში, სადაც შენ გასასვლელში გთხოვენ ფულს, არ გაივიდე. აი ჩვენი დემოკრატიის უკან დახევა. ჩვენი საგარეო პოლიტიკის მთავარი, ასე ვთქვათ, კაპიტალი, როცა ჩვენ გვეგონა რომ ბორჯომით ვიცოცხლებდით, აღმოჩნდა რომ ბორჯომით კი არა, არის ეს რაღაცა ტრანსკავკასიური დერეფანი, ტრანზიტული გზების შესაძლებლობა და სხვადასხვა პროექტები, რომელიც შეიძლება განხორციელდეს. რა საფრთხეებში შეიძლება აღმოჩნდეთ? ხო, ნუ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ეს გეოპოლიტიკური, როგორ თქვა, ხედვა, ანუ სხვების მიერ ჩვენი რეგიონის ნახვა არ შეიცვალოს და სამწუხაროდ ეს ხდება. მაგალითად, რამდენიმე კვირის უკან ჩვენ ქონდა რაღაც საუბრები ევროკავშირში, რაღაც დახურული შეხვედრები იყო სხვა ექსპერტულ წრეებში და უკვე ხშირად განიხილავენ ევროკავშირში არის რაღაც ორი, ასე ვთქვათ, ბანაკი შეიძლება. ერთი, რომელსაც ჯერა რომ საქართველოში მოხდება ცვლილებები და ქართული ხალხი, ასე ვთქვათ, დაიბრუნებს ხელისუფლებას, ამიტაცებულ ხელისუფლებას, თუმცა არის მეორე ნაწილი, რომელიც ცოტა სკეპტიკურად უყურებს და ამბობს, რომ იცი რა, თუ ქართული ხალხმა ვერ მოახერხა ეს, ხო, ნუ ჩვენ რა ვქნათ, ხო? ანუ მათთვის რა სიახლე არა ეს, ჩვენთვის არის ტრაგედია და თქვათ რაც ახდება, მაგრამ მათთვის ეს ნაცნობის სურათი იგივე ხდებოდა სერბეთში, სხვა ქვეყნებში და თუ თქვათ იგივე აზერბაიჯანში, ხო, მაგალითად და მაშინ ისინი იტყვიან, რომ თუ არ უნდათ მათ და ეს შესაძლებლობის ფანჯარა ჩვენ ვიცით, რომ უბრალოდ მუდმივი არ არის, ის დაიხურება ძალიან მალე, როგორც კი ეს ომისა. დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ამ შესაძლებლობის ფანჯარით სარგებლობს მოლდოვა და უკრაინა, საქართველოს თუ ამას ვერ გამოიყენებს, ჩვენ არ ვიცი, ეს შესაძლებლობის ფანჯარა ჩვენ ქონდა ორჯერ. ერთხელ სასოფლო კავშირი როცა დაინგრა და რუსეთი სუსტი იყო, მაშინ ჩვენ სამხრეთ კავკასიის ქვეყნებმა ვერ გამოიყენეთ, იმიტომ რომ კონფლიქტებში აღმოჩნდით აქ ჩართული, ბალტიისპირელის ქვეყნებმა გამოიყენეს ეს შესაძლებლობა და ჩვენ ხედავთ სად არიან ისინი. დღეს ქონდა, ეხლა ამ ეტაპზე ქონდა მეორე შესაძლებლობა, ამასაც თუ ვერ გამოიყენებ, ჩვენ არ ვიცით, ამას ჭირდება სადღაც 30-40 წელიწადი, როდის გამოჩნდება ესეთი შესაძლებლობა, ასევე არ უნდა დაგვეძებს, რომ ის საზოგადოებრივი მხარდაჭერა, დღეს რომელიც ევროკავშირის ქვეყნებში არის გაფართოების მიმართ, ეს მუდმივი არ არის. და ეს უკრაინის ამ ტრაგიკულმა ომმა მოიტანა და რა თქმა უნდა საზოგადოებრივი განწყობა შეიცვლება, მით უმეტეს რომ ჩვენ არ გვაქვს პირდაპირი საზღვარი, ხო, ევროკავშირთან, რაც კიდევ უფრო ართულებს ჩვენს ეს სულხან საბას პერიოდიდან დაწყებული ეს გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, ესაც ჩვენ სასარგებლოდ არ იყო, ხო, რაღაც სასარგებლო და აი აქ უკვე გამოჩნდა სხვა კონტურები, რომელიც იმედია რომ არ განხორციელდება და ამასობაში საქართველოს შეძლებს რაღაცის შეცვლას, რომ მაგალითად დღეს უკვე ევროკავშირი ფიქრობს, რომ თუ საქართველოში არაფერი არ შეიცვლება, მაშინ საქართველოს, ასე ვთქვათ, და ზოგადად სამხრეთ კავკასია განიხილონ როგორც ეგრეთული დაკავშირებადობის კუთხით იყოს მისი ფასი და გამოიყენებული იყოს როგორც კორიდორი ცენტრალურ აზიასთან ერთად. ანუ ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ თუ აქამდე მოვიაზრებოდით და ამისთვის ქართულ პოლიტიკურ ელიტას დაჭირდა თითქმის 25 წელიწადი, რომ რაღაცნაირად ჩვენი თავი საქართველოს მოთავსებულიყო აი ამ უკრაინის და მოლდოვის კალათაში, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის მოვიაზრებოდით ამ სამხრეთ კავკასიის კალათას, საიდანაც გვინდოდა გაქცევა. ანუ გეოგრაფიულად ჩვენ ვიცით, რომ ვერსად ვერ გავიქცევით, მაგრამ პოლიტიკურად და თავიდან ყველა სკეპტიკურად უყურებდა ამ საქართველოს და იდეალისტური, ასე ვთქვათ, მიდგომა ეგონათ, მაგრამ ქართულმა პოლიტიკურმა კლასმა მოახერხა ეს და ჩვენ ფაქტობრივად გავხდით პოლიტიკური კანდიდატის სტატუსი
მივიღეთ, მაგრამ დღეს რაც ხდება, ეს აბსოლუტურად ეროზიას ახდენს ამ ყველაფერს და სულ ამის ორგანიზაციას შევქმნით ამ მიზეზით, ხო, რაღაცა რა თქმა უნდა, დღეს ფაქტიურად ჩვენ ახლა დიდი შანსი გვაქვს და დაუბრუნდეთ პირიქით და მით უმეტეს თუ საქართველოს ხელისუფლებამ გადაწყვიტა მაგალითად შეუერთდეს BRICS, ახლა პირდაპირ ისინი რუსულ ევრაზიულ კავშირში და იმაში ვერ შეუძლია, იმიტომ იციან ეს სახიფათოა და შეიძლება ხელისუფლება დაკარგონ, მაგრამ აი ნელ-ნელა მაგალითად იტყვიან, რომ აი აზერბაიჯანი შეედის BRICS-ში, თურქეთი შეედის, ჩვენ ატომაც არ უნდა შევიდეთ. ცოტა ხანში მე შეიძლება თქვა, რომ იცი რა 3+3 არ არის ცუდი რაღაცა მთელი ამბები და ესე ნელ-ნელა ასე თქვა აი ავტოკრატიული ამ ევრაზიული ავტოკრატიული ღერძის გარშემო გაერთიანდეს და ეს ბუნებრივია გარკვეულ რისკებს აჩენს და სწორედ მაშინ ხდება აი ამ ჩვენი ამ რეგიონის ჩაკარგვა, ან ფაქტობრივად ჩვენ ვიკეტებით, იმიტომ რომ თუ მით უმეტეს ჩვენ კიდე არ ვიცით შედეგები რა იქნება უკრაინის ომის და რა გავლენას მოახდენს ეს საქართველოსთან დაკავშირებით და აი ამ პერიოდში ბუნებრივია ეს რისკებს ზრდის საქართველოს მიმართებაში და ამ პერიოდში როდესაც ქვეყანა არ არის თქო ნატოს წევრი, არც ევროკავშირის წევრი არის, ხო? პირიქით ხელისუფლება უნდა ცდილობდეს იმას, რომ რაღაცნაირად მარტო ხელისუფლება კი არა, პირველ რიგში უნდა ცდილობდეს, რომ ერის გაერთიანებას, რომ აი გამომდინარე იმ გამოცანებიდან, რომელიც ჩვენ გვაქვს, ხო? იგივე რუსეთიდან გამომდინარე საფრთხის და არა მარტო რუსეთიდან, იმიტომ რომ ჩვენს სამეზობლოში საკმაოდ დაძაბული ურთიერთობა, ხო? იგივე დღეს რო გადავხედოთ, საქართველოს ერთ-ერთი უსუსტესი არმია ყავს, ხო? ჩვენ ფაქტობრივად ბოლო წლებში არაფერი თანხები არ ჩაგვიდია ჩვენს გაძლიერებაში და ჩვენი სამეზობლო რო გადავხედოთ იგივე სომხეთში, აზერბაიჯანში ამ ფონზე რიტორიკა ომი გინდათ, ანუ რა თქმა უნდა და ამ დროს ხდება პირიქით, ასე თქვა ეს მიტმასნების პოლიტიკა, იგივე რუსეთთან, იგივე ავტორიტარულ ხელისუფლებასთან და ბუნებრივია ეს გარკვეულ შეკითხვებს ბადებს, იგივე ჩვენ პარტნიორებთან დაკავშირებით და მათ შორის თქვა ზოგს მიაჩნია, რომ საქართველოს არ ვიცი, ეკნება შანსი თუ რაღაცა, ნუ ყოველ შემთხვევაში ისინი ფიქრობენ, რომ ამიტომაც გვიჭერენ ხარს, იგივე თქვა ქართულ ხალხს და ხედავენ, რომ ასე თქვა ხარდაჭერა ევროკავშირისადმი განსაკუთრებით ახალგაზრდობაში არის საკმაოდ დიდი, ეს ეგრეთ წოდებული ერაზმუსის თაობა, რომელიც დღეს არის ქუჩებში და ეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ განსხვავებით ჩემი თაობისგან, ეს არის ხალხი, რომელსაც მართლა აქვს ეს ევროპული ღირებულებები და ისინი არ თვლიან, რომ რაღაცნაირად განსხვავებულები არიან და ეს ხალხი არ დათმობს ამას, მაგრამ ასევე არ უნდა დაგვეძეს კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც გამოგჩა იგივე ტრამპთან დაკავშირებით, რომ ეს მარტო ტრამპთან არ ხდება. ალბათ ჯორჯ ბაიდენი იყო ბოლო ამერიკის პრეზიდენტი, რომელსაც ჯერ კიდევ ჰქონდა გამოცდილება ცივი ომის პერიოდის დროინდელი. ფაქტიურად შემდგომ პერიოდში უკვე ტრამპიდან დაწყებული და შემდგომ პრეზიდენტები ჩვენ უკვე აღარ გვეყოლება, აქ უკვე სხვა თაობა მოდის, ისევე როგორც ევროპაში უკვე სხვა თაობა მოდის, რომელსაც არ ჰქონდა ეს რაღაცა ეს გამოცდილება იგივე რუსეთთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით, ამიტომ არ დაგვაუძეს ეს სწორედ ამიტომაც არის ეს რყევები და ასე თქვა ისეთი რაღაც ფუნდამენტალურ საკითხებზე თითქოს რომელიც არ უნდა იყოს სადავო, ასე თქვა სადავო ხდება, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად სხვა თაობა, რომელიც ეჭქვეშ აყენებს აი მეორე მსოფლიო ომის შემდგომ, ასე თქვა შემოღებულ ამ დღის წესრიგს და ეს გარკვეულ რისკებს შეიცავს, განსაკუთრებით პატარა სახელმწიფოებისთვის, როგორც საქართველოს, იმიტომ რომ თქვა დიდმა სახელმწიფომ შეცდომა რომ დაუშვას, ხო, მას შეუძლია გამოასწოროს ის არ ვიცი, რაც არ უნდა ეს იყოს, მაგრამ პატარა სახელმწიფოს პრობლემა სწორედ ეგ არის, რომ პატარა სახელმწიფოს შეცდომა შეიძლება ფატალური გამოდგეს და მას ამისი გამოსწორების საშუალება ხშირად არ აქვს სამწუხაროდ, ესე არის მოწყობილი ეს საერთაშორისო პოლიტიკა და ამიტომაც არის, რომ საქართველოს მსგავსი ცირე სუსტი ქვეყანა ძალიან ფრთხილად უნდა იყოს და მით უმეტეს იმ შესაძლებლობის ფანჯარას, რომელიც და სტრატეგიული ფანჯარა, რომელიც დღეს გამოჩნდა, ამის გამოუყენებლობა ალბათ იქნება ერთ-ერთი სერიოზული, ასე ვთქვათ, შეცდომა და რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებული იყო შიდა პოლიტიკასთან და თუ აი ვთქვათ, როგორ მოხდება იგივე საქართველოში, როგორ განვითარდება ეს მოვლენები, მაგრამ ბუნებრივია, რომ ამას მნიშვნელობა აქვს არა მარტო საქართველოს, არამედ ჩვენი რეგიონისთვის, იმიტომ რომ ჩვენი რეგიონის იგივე სომხეთი მაგალითად დღეს საქართველოს უყურებს, ხო? იმიტომ რომ ფაქტიურად მისთვის თუ საქართველოს, ასე ვთქვათ, დაეცა ბჭყალებში, ეს ნიშნავს, რომ სომხეთს უკვე არავითარი შანსი არ აქვს და სწორედ ამიტომაც არის, რომ საქართველოს ფასი დღეს იზრდება რუსეთმა იცის საქართველოს ფასი, იმიტომ რომ 2008 წლის ომის მიზანი ჩვენ ხო ყველამ ვიცით, რომ ის კი არ იყო, რომ რაღაც გავლენა მოეპოვებინათ რაღაც 30,000-იან ცხინვალის რეგიონზე ან აფხაზეთის რაღაც პატარა რესპუბლიკაზე, არამედ მათი მიზანი გაცხადებული ყოველთვის იყო, რომ რუსეთს უნდა სტრატეგიული გავლენა სამხრეთ კავკასიაზე. ამას ვერაფრით ვერ მოახერხებს საქართველოს გარეშე და ეს
მიზანი მიუღწეველი რჩება, ხო? და აქედან გამომდინარე რუსეთს ესმის და დღეს საუბრობენ იმაზე, რომ თქვა რუსეთი დასუსტა სამხრეთ კავკასიაში და თქვა იგივე ყარაბაღის მოვლენების იხსენიება ხშირად, მაგრამ არ დაგავიწყდეს რომ როგორც კი ომი დამთავრდება, ის აუცილებლად ეცდება აი ამ საკუთარი დაკარგული პოზიციების აღდგენა სამხრეთ კავკასიაში და აი აქ მნიშვნელოვანი არის სწორედ თუ როგორ პირობებში დახვდება იგივე საქართველო და რეგიონის სხვა ქვეყნები ამასთან დაკავშირებით და აი რა ვიცი, აი უამრავი სხვადასხვა ვერსია შეიძლება ამასთან დაკავშირებით იყოს და ერთი საკითხი კიდევ თუ დრო გვაქვს რომელსაც ხშირად ასე თქვა ქართული ოცნება იყენებს თავის რიტორიკაში განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში თქვენ გახსოვთ როგორ უკავშირებდა და სპეკულირებდა ის ტერიტორიული მთლიანობის საკითხს და აი ამ კუთხით რაღაც ისეთი წარმოჩენა რომ თითქოს ჩვენ თუ ასე თქვა ამ ტიპის პოლიტიკას გავაგრძელებთ რაღაც შანსი არსებობს რომ დავიბრუნოთ ეს ტერიტორიები და რეალურად ჯერითი რომ რუსეთის ხელისუფლების რიტორიკას თუ დავაკვირდებით საერთოდ არაფერი მათგან არ წამოსულა მსგავსი რომ რაღაც ხელშესაჭიდი ყოფილიყო პირიქით ისინი ამბობენ რომ საქართველოს ტერიტორიაზე არსებობს 3 დამოუკიდებელი სახელმწიფო და უკვე მათ უნდა მოაგვარონ და ისინი ხელში უწყობენ მაგრამ არავითარი გარანტიები არ არის თუმცა აქეთ ამ ხრიდან გარკვეული რაღაც იდეალისტური ხედვები არსებობს, როგორც შევარდნაძის პერიოდში რო იყო თუ გახსოვთ მაშინ რომ აი რაღაცა რუსეთში, მოსკოვში არის გასაღები ტერიტორიული მთლიანობის, დღეს რაც რუსეთი თავის მაქსიმუმ, აი ყველაზე ასე თქვა საუკეთესო ვარიანტი რო წარმოვიდგინოთ, და რასაც ალაგ-ალაგ საუბრობენ, თუმცა ოფიციალურად არა, ეს არის თქვა პირობითად რაღაც კონფედერაციული რაღაც მოწყობის მოდელი, ხო? მაგრამ რეალურად დაუკვირდეთ ამ კონფედერაციულ მოდელს, რეალურად ეს საქართველო კი არ ასე თქვა იბრუნებს ამ ოკუპირებულ ტერიტორიებს, არამედ თუ კარგად დავაკვირდებით რა პირობებზე არის ხო ლაპარაკი. ანუ დანარჩენი საქართველო უერთდება ოკუპირებულ ტერიტორიებს. ანუ ფასი ეს იქნება რომ საქართველოს უარი უნდა თქვას ევროატლანტიკურ ასე თქვა ინტეგრაციაზე, დემოკრატიაზე, ბუნებრივი ის უნდა გახდეს ჩვეულებრივი ამ რუხის ზონის პოსტსაბჭოთა სახელმწიფო და მე მგონი ყველა ბედნიერი იქნება ალბათ სომხეთის გარდა, იმიტომ რომ სომხეთის დღევანდელი რეჟიმის ინტერესებიდან გამომდინარე შეიძლება ეს განსხვავებული ხედვა კონდეს. დანარჩენი ყველა ჩვენს ირგვლივ ფაქტობრივად საქართველო იყო ამ ავტოკრატიული რაღაც ქვეყნების შუაში იყო გარკვეული ოაზისი და თუ ეს ამიტომაც არის მნიშვნელოვანი დავაკვირდეთ აი მაგალითად რიტორიკას, მაგალითად აზერბაიჯანის ხელისუფლებას მოსწონს რა საქართველოში ხდება, ირანის ხელისუფლებასაც მოსწონს, სხვებსაც მოსწონს, რუსეთის რა თქმა უნდა და ამიტომაც აქებს და აი ეს რაღაცა რისკები ამასთან დაკავშირებით არის და ეხლა ქართული ოცნება ცდილობს რომ გარკვეულწილად ეხლა სხვა შესათავაზებელი არაფერი არ აქვს, ხო ეხლა დემოკრატიას ეხენი ვეღარ შეთავაზებენ და ხალხიც არ ამგონია დაუჯეროს ეხლა რაღაც წარმატებული რეფორმები ამათ არ ჩაუტარებიათ და ერთ ეკონომიკური თქვა რაღაც შედეგებით გაიგვეხნიან და ერთადერთი აი უნდათ რომ ეს დააბრუნონ ეს რაღაცნაირად ეს ნარატივი რომ თითქოს აი რაღაც ტერიტორიული თუმცა არ საუბრობენ აი თქვა რა როგორ უნდა იყოს ეს ყველაფერი და ასევე რატომ უნდა დააბრუნოს თუ რუსეთმა გაიმარჯვა ამ ომში რომლის მიზანის კი არ არის რომ საქართველოს რაღაც ტერიტორიიდან მისი მიზანი არის რომ რაღაც დააბრუნოს ეს ამდენჯერმე განაცხადა ხო პუტინმა რაღაც უნდა რაღაც საბჭოთა კავშირის ახალი მოდერნიზებული რაღაც იმპერიის აღდგენა რომელსაც ევრაზიული კავშირი ერქმევა თუ სხვა რაღაცა და აი აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენ რამდენად სწორი ასე თქვათ პრიორიტეტები გვექნება და რამდენად სწორად შეძლებს აი ამ მნიშვნელოვან ისტორიულ მომენტში ქართული ხალხი ასე თქვათ სტრატეგიული კომპასის პოვნას. ხო ბატონო კორნელი, აი დასასრულს რაც შეიძლება მოკლედ თუ შეიძლება მინდა თქვენი აზრი მოვისმინო. გამომდინარე ამ პროტესტის დინამიკისა ქართული საზოგადოება პროტესტებს ცდილობს რომ გარკვეული რაღაცა პოლიტიკური ინიციატივა მოიპოვოს, მაგრამ საზოგადოებაში არის ალბათ ეს აზრი რომ ძირითადად ზეწოლის მაინც მექანიზმი რომელიც კონკრეტულ პოლიტიკურ შედეგში შეიძლება გადაიზარდოს ეს არის საგარეო პოლიტიკური ასე თქვა ზეწოლის მექანიზმები ჩვენ აქედან ჩვენი პროტესტით აქტუალურს ხვდით ჩვენს თემას საერთაშორისო საზოგადოებისთვის რომელიცაც აღარ ვაძლევთ უფლებას რომ ისინი უმოქმედოდ იყვნენ და გადაწყვეტილება რომელიც მათ უნდა მიიღონ ბოლო ქართული ოცნების ხელისუფლებას ჩააყენეს რაღაც არჩევანის მდგომარეობაში. ეხლა ეს ხედვა რომ შევაფასოთ რეალურად რა მექანიზმები აქვს საერთაშორისო საზოგადოებას ტრამპის ადმინისტრაციას და ევროკავშირს და კერძო ქვეყნებს ალბათ ერთგვარი ანგარიშიც არის კიდევ გაერთიანებული სამეფოს ერთგვარ პოლიტიკაზეც რა მექანიზმები აქვს რომ მართლა რაიმე შედეგი გქონდეთ
გაჩენა მოკლედ. ხო, პირველ რიგში დავიწყოთ ალბათ იქიდან, რომ თავარი გასაღები მაინც არის ქვეყნის შიგნით. ჩვენ რა თქმა უნდა გვჭირდება ზეწოლა და წნეხი, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყნის შიგნით რა მოხდება, იმიტომ ჩვენ პრობლემას ვერც ერთი სხვა ქვეყანა ვერ მოაგვარებს. უბრალოდ შეიძლება ჩვენმა პარტნიორებმა დაგვეხმარონ, რაღაც პოლიტიკური ზეწოლა მოახდინონ, იგივე თქვა რაღაც სანქციების რეჟიმი შემოიღონ, მაგრამ თავარი ბრძოლა მაინც და ამ ქვეყნის დაბრუნება ეს არის ჩვენი ამოცანა საქართველოს მოქალაქეების. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორების პოზიცია, მათ შორის თქვა ბრიტანელები იქნებიან, ევროკავშირი, რომელშიც ვიცით რომ ადვილი არ არის გადაწყვეტილების მიღება. მათ შორის უბრალოდ აქ არის ორი ვარიანტი, რომ ესე იგი ევროკავშირი ცდილობს რომ ზედმეტად ხისტიც არ იყოს, იქიდან გამომდინარე და შეერთებული შტატების სხვადასხვა მან სანქციები დადო პირადად ივანიშვილს და არამედ მთელ ოჯახს, ხო შეეძლო კიდევ უფრო გაერთულებენ, მაგრამ ისინი მაინც უტოვებენ რაღაც შანსს, რომ აი იქნება აზრზე მოვიდეს ეს ხელისუფლება და რაღაც გადადგას ნაბიჯები და დათმოს ხელისუფლება როგორც არის, მაგრამ თუ ეს ასე არ მოხდა, ნუ ბუნებრივია, რომ ალბათ რაღაც ზეწოლა ალბათ გაგრძელდება, მაგრამ კიდევ ერთხელ როგორც ხმძანეთ პირველ რიგში მნიშვნელოვანია და სწორედ ეს არაძლევს მოდუნების საშუალებას საქართველოს პარტნიორებს და მათ შორის არ უნდა დაგვაძლევს იგივე ევროკავშირში ძალიან ბევრი სკეპტიკოსია საქართველოს მიმართ, რომლებიც დიდი სიამოვნებით იტყობენ, მანამდე გულზე არ ეხატებოდათ, მაინც და მაინც ამ ქვეყნების ასე ვთქვათ კანდიდატის სტატუსი მიიღება და დიდი სიამოვნებით იტყობდნენ, რომ ვთქვათ იგივე არ უჭირდება ჩვენ ახლა საქართველოში გაფართოება და ისინი ახალი სლოვაკეთი და ახალი უნგრეთი კიდე რა თქმა უნდა ეს თავის ტკივილი და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ თვითონ როგორ მოახერხებთ ამ ყველაფერს, რომ აი შიდა და გარეთ წნეხი რაღაცნაირად იმუშაოს ამან და მოიტანოს გარკვეული შედეგი. თუმცა ეს არ იქნება, ასე ვთქვათ, მოლოდინი არ უნდა კონდეს, რომ აი ჩვენ ყოველთვის ასე ვთქვათ, გეგმებს ვაგებთ მოკლევადიან პერსპექტივაში და ეს არ არის, ასე ვთქვათ, ესეთი მოკლევადიანი, იმიტომ რომ ჩვენ უნდა კონდეს მოკლევადიანი, საშუალოვადიანი და გრძელვადიანი სტრატეგიული გეგმები ამ თემასთან დაკავშირებით და ნუ მე მაინც იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ როგორც ხშირად მომხდარა, ქართული ხალხი მაინც აი განსაკუთრებით, როდესაც ესეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები არის, ყოველთვის სწორ გადაწყვეტილებას ღებულობს, მით უმეტეს, რომ საზოგადოებრივი აზრი ამას ხარს უჭერს, რაც არ უნდა, ვთქვათ, პროპაგანდა მიმუშაოს ქართული ოცნების, რომელიც ცდილობს დღეს, რომ რაღაც ეს ანტიდასალური, ანტიევროპული, ასე ვთქვათ, რაღაც სენტიმენტები გააღვივოს, მთლიანობაში მაინც საზოგადოების უმრავლესობას ესმის ეს ნაბიჯი და უბრალოდ მაინც იმედი უნდა ვიქონიოთ, რომ ეს საღი აზრი მაინც გაიმარჯვებს და თვითონ იგივე ჩვენი მოქალაქეების ასე ვთქვათ აქტიურობით და თითოეულ ჩვენთაგანის ასე ვთქვათ ძალისხმევით მოხდება რაღაცნაირად შევცვლით ამ ქვეყანას და ისევ დაუბრუნებთ სახელმწიფოს მოქალაქეებს, იმიტომ რომ ამის გარეშე ჩვენ არა თუ ვთქვათ ევროკავშირის და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, არამედ უბრალოდ ცხოვრებას ვერ შეძლოთ ნორმალურად. მადლობა ბატონო კორნელი. სასიამოვნოა თქვენთან საუბარი. მეგობრებო, ჩვენი გადაცემა დასრულებულია. მე გახდით ირაკლი მეფარიშვილი, სტუმარი ბატონი კორნელი კაკაჩია. გემშვიდობებით.